მოგესალმებით დადგა კვირა დღე საღამოს 9-ის ნახევარი დღეს გვექნება ცელი გადაცემა იმიტომ რომ ყავს არაჩვეულებრივი სტუმარი და ჩვენი გადაცემისათვის ძალიან პატივსაცემი და არა მარტო ჩვენი გადაცემისათვის ყველასათვის მეუფე დანიელი ყავს სტუმრად რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას მოგახსენეთ მეუფე რომ ესე იცლით ხოლმე და სულ ყოველთვის მობძანდებით ხოლმე ჩვენთან და ძალიან საინტერესო თემებზე ვსაუბრობთ და ძალიან ბევრ დარიგებებს და რჩევებს ვიღებ თქვენგან მეუფე დაგლოცე თუ შეიძლება ღმერთმა დაგლოცოთ. მოგესალმები თქვენ, მოგესალმები ჩვენს მაყურებელს, ჩვენს სერს, მოსახლეობას და მიულოცავ დღეს არის დედის დღე. დედის დღეს მიულოცავ ყველა დედას და ვიტყვი რომ საქართველოში დედობის ფენომენი არის განსაკუთრებული. და მე ვფიქრობ, რომ ამის მიზეზი არის ის, რომ საქართველოს მფარველი ძანდება უზენაესი დედა, უფლის დედა, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი. დიდი მადლობა და მეც მიულოცა აუცილებლად ყველა ჩვენ მშობელს. მე არ ვიცი, საქართველოში დედა არის ყველაზე ლამაზი ადამიანი, თუ ვინმე შეიძლება ჩვენს ირგვლივ დაიბადოს და საქართველოში დედები ის დედები არიან, რომლებსაც შეუძლიათ უცხოეთში წავიდნენ მათი შვილების გამო და ბევრი რამ ეკნა საქართველოს გამო და აი ყველა იმ დედას უულოცა, ვინც დღეს შორიდან შვილმა მიულოცა ზოგს, რა ვიცი, ზოგ ვისაც გიჭირთ, ვისაც დღეს თუნდაც ერთი ცალი ყვავილი მოგართვა შვილმა და იმან გაგახარათ, ხო, ყველა იმ შობელს გილოცავთ და ბედნიერებას გისურვებთ და ყოფი აი ეს მთელი ცხოვრება ხო ანუ მარტო დღეს არ ყოფილიყოს ის რომ დღეს მოგილოცეს და დღეს გაგახარეს აი ყოველი დღე ყოფილიყოს თქვენთვის 3 მარტი და აი მას გისურვებთ ძალიან ყველაზე მაგარი დედები საქართველოში ხართ აი ამ გაჭირებულ ქვეყანაში რომ ესეთი მაგრები ხართ კიდე და მიხარია რომ ხართ და რავი ძალიან დიდი სტიმულია და თუ შეიძლება მე უფრო ამასთან დაკავშირებით კითხოთ პირველ კითხვას მაშინ აი ესე მოიტანა ჩემმა იმა რომ ჩვენთან აი მართლა ყველაზე ალბათ ჩვენი მშობლების ფას ვერასდროს ვერ გადავიხდით, სიცოცხლითაც ვერ გადავიხდით იმ სიკეთეს, რასაც ქართველი დედა აკეთებს და თუნდაც მშობელი ქართველი, ხო და ჩვენ კიდე პირიქით ყოველთვის რაც უფრო მეტი ეკუთვნის, მით უფრო ნაკლებს მივაგებთ ხოლმე და ალბათ რამდენ მშობელს გული წყდება ამის გამო და აი როგორ უნდა ვიყოთ ესეთი ღირსეული, რომ პირველ რიგში ღმერთი გავახაროთ, ღვთისმშობელი გავახაროთ და ჩვენც რო რაღაც მშობლები გავხდებით, ხო, ვიცოდეთ რო აი რაღაცა რო გჭირს, იმიტომ არ გჭირს, რომ აი ჩვენ დედას ესე უშავებდით სიტყვაზე და აი მე სამაგეა რომ მეხდება. რაღაცა ღირსეული შვილი როგორ უნდა ვიყოთ, თუნდაც ღვთისა, ღვთისმშობლისა და ჩვენი მშობლის. აი ესე თუ შეიძლება რაღაც 3 მარტი ესე დავიწყოთ და შემდეგ კითხვებს კიდე მოიტას. ი ბატონო, გადაცემები. ნამდვილად ეს შვილობა, ესე იგი, რადგან დედის დღეა, კარგი აზრია, რომ დედას რითი უნდა მიულოცო, ესე იგი, რითი უნდა გაახარო, რომ აი კარგი შვილი უნდა იყო და უნდა შეგეძლოს მისი რაღაც პატივისცემა, მისი სიყვარული და დაფასება, რა საგვირველია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა გავიხსენო 10 მცნებიდან ერთ-ერთი მცნება ამბობს: პატივეც მამასა შენსა და დედასა შენსა, რათა კეთილი გეყოს შენ და დღეგრძელი იყო ქვეყანასა ზედა. აი ამ მცნების შესახებ ჩვენი სულიერი მამა, ჩვენი ერისა, ჩვენი ეკლესიის მეთაური კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე ხშირად ამბობს, რომ ეს არის ბედნიერების ფორმულა. ანუ რეალურად ადამიანს მიენიჭებას ყოველგვარი სიკეთე და დღეგრძელობა, როდესაც იგი მშობლებს პატივს მიაგებს. და აქ არის ძალიან დიდი სიღრმე. აქ არ არის მარტო ხორციელ მშობლებზე ლაპარაკი, აქ არის უფროსების პატივის სემაზე ლაპარაკი და რასაკვირველია ზეციურ, ასე ვთქვათ, მამაზე, ასე ვთქვათ, მამა ღმერთზე ლაპარაკი. საქმე ის არის, რომ ადამიანს ყოველთვის უნდა ახსოვდეს ერთი რამ, რომ იგი არის მოვლენილი ამ ქვეყნად, არარსებობიდან არის მოვლენილი და აი მას მუდამ უნდა ქონდეს განცდა იმისა, რომ მას აჩუქეს სიცოცხლე. ანუ მადლიერების განცდა,
არ უნდა ტოვებდეს ადამიანს. რაც არ უნდა მას ცხოვრებაში განსაცდელი შეხვდეს, გაჯიროება, მან არ უნდა დაივიწყოს, რომ მან მიიღო უდიდესი საჩუქარი, ეს არის სიცოცხლე. და არა მარტო სიცოცხლე, ადამიანმა მიიღო აღმატებული სახით სიცოცხლე. ეს არის სიცოცხლე, რომელსაც ეწოდება ღვთისშვილობა. ანუ ადამიანი მოწოდებულია, რომ იყოს ღვთისშვილი, და მოწოდებულია, რომ მარადიულად იმყოფებოდეს ღმერთთან. აი ეს არის ქრისტიანული სწავლება, რომ ადამიანი შეიქმნა მარადიული არსებობისათვის, ღმერთთან ყოფნისათვის და ის ამას უნდა ძალიან აფასებდეს და რასაკვირველია, უპირველეს ყოვლისა მადლიერი უნდა იყოს ღვთისა, მაგრამ შემდეგ თავისი მშობლებისა, რომელთაც ღვთისნება აღასრულეს და მისი ამ ქვეყნად მოვლინებაში მიიღეს მონაწილეობა, ეს არის უდიდესი, ასე ვთქვათ, სახე არის მშობელი ღვთისა, სიმბოლოა ღვთისა და მშობლის პატივისცემა, მშობლისადმი მადლიერება, სიყვარული და რასაკვირველია მისდამი ესეთი მისი აზრის გათვალისწინება, ანგარიშის გაწევა და ნდობა. ეს არის წინა სახე ღმერთისადმი ჩვენი სწორი დამოკიდებულების. ამიტომ აი შვილი, რომელიც ამ თვისებებს, ასე ვთქვათ, ვერ გამოავლენს, ის რასაკვირველია ძალიან ცუდ მდგომარეობაში აყენებს თავს. დღეს მე მინდა ვთქვა, რომ დღევანდელი კაცობრიობა ძალიან დასცილდა ამ ცნებას. პატივეც მამასა შენსა და დედას. ეს არის რაღაც ისეთი სითამამე, რომ ადამიანი უნდა იყოს დამოუკიდებელი და ადამიანი უნდა იყოს ასეთი სრულად თავისუფლებისაგან სრულად განსხვავებული აზრი უნდა ქონდეს და არ უნდა იყოს მათი ესე ვთქვათ აღზრდის არ უნდა კონდეს ესე ვთქვათ ნდობა მაინდამაინც და აი ეს რაღაც განწყობა არის ეს მთელ სოფლიოში, რომ ადამიანი უნდა იყოს ძალიან ინდივიდუალური. ქრისტიანული ესე ვთქვათ უფროსის პატივისცემა, მისი ნდობა, მისი აზრის გათვალისწინება არნიშნავს თავისუფლების შეზღუდვას. არნიშნავს ადამიანის დამოუკიდებელი ცხოვრების შეზღუდვას. ეს ნიშნავს, რომ ადამიანი სწავლობს უფროსისაგან ყველაფერს იმას, რაც მას დაეხმარება ცხოვრებაში, რომ გამოცდილება, რომელიც უფროს აქვს, რაც დაიცავს შეცდომებისაგან. და სიბრძნე სწორედ არის აი განცდა იმისა, რომ შენ რაღაცა არიცი და შენ გჭირდება იმ ადამიანის რონვა, იმ ადამიანის სიბრძნე, რომელმაც ეს გაიარა და გამოცადა. და აი ეს პირველი სათნოება ქრისტიანობის, ეს არის სიმდაბლე, როცა ადამიანი აცნობიერებს, რომ მას დამოუკიდებლად დიახაც კი უნდა იყოს დამოუკიდებელი, მაგრამ ესე სრულად დამოუკიდებლად ამ სამყაროში რომ მოდის, თუ მან არ მოუსმინა იმ ადამიანებს, ვისაც იგი უყვართ, ვინც მისთვის მზად არის, რომ სიცოცხლეს კი გასცილოს, ესე იგი ძალიან გაუჭირდება მას ეს ცხოვრება. და აი ეს ძალიან საინტერესო იგავია, უძღების შვილის იგავი. ეს არის სწორედ აი შვილების და მშობლების ურთიერთობაზე, როდესაც შვილი, ორი შვილი ყავდა მამას და უმცროსი შვილი გადაწყვეტს, რომ წავიდეს და დამოუკიდებლად დაიწყოს ცხოვრება. მამა იძულებულია, რომ მისცეს მას თავისი წილი ქონება და შვილი მიდის უცხო ქვეყანაში. უცხო ქვეყანა არის სიმბოლო ამ შემთხვევაში განსხვავებული იმ წესისა, რომელიც იყო მამის სახლში. მამის სახლში იყო წმენა, სიყვარული და ის მიდის სადღაც ისეთ ქვეყანაში, სადაც ამას ამ ღირებულებებს არ აქვს დიდი მნიშვნელობა და სადაც ესე იგი ის იწყებს რას? ლისთვის წავიდა თავისუფალ ცხოვრებას. ესეთი ზნეობრივად, ესე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, სრულად ზნეობისგან დამოუკიდებელ და თავისუფალ ცხოვრებას, რაც თავდება იმით, რომ იგი
განადგურდება, რომ ჯერ ფიზიკურად, მერე სულიერად და მოჯამაგირებს, დაუდგება კაცს და ღორებს წემსავს და მათი საჭმელიც კი ენატრება ესე უჭირს ამ ადამიანს. აი ეს არის პირველი ნიშანი იმისა, რომ შვილი, რომელიც მამას მოწდება, ის ფაქტიურად მერცაც წდება და ასეთი შვილი, ესე იგი, განწირულია ასეთი განსაცდელებისათვის. და მაგრამ აქ არის ძალიან საინტერესო ესეთი მომენტი, რომ ადამიანს არ არსებობს ადამიანი, რომ შეცდომა არ მოუვიდეს. და აი აქ დგება ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი ყველა ადამიანის ცხოვრებაში, კრიტიკული მომენტი. აი როგორ შეაფასებს ადამიანი თავის გაჭირვებას, როგორ ახსნის ამ ტრაგედიას, რომელშიც ის ჩავარდა. ამაში დაადანაშაულებს იგი ისევ და ისევ თავის ოჯახს, რომელმაც რაღაცა თავის დროზე თითქოს დააგლო, იმ მეგობრებს, რომელთაც უღალატეს, საერთოდ ბედს და ღმერთს საბოლოო ჯამში და ყველასა და ყველაფერზე, რო იტყვიან, აი გაბოროტდება და აი ამ გაბოროტებაში ან საკუთარ თავს დააზიანებს, ან კიდე შეიძლება სხვაც დააზიანოს და აი ესე მუდმივად, ესე ვთქვათ, აი მთელი ცხოვრება ამ აგრესიაში, განკითხვაში და სულ უარყოფითის, ესე ვთქვათ, აღქმაში იცხოვრებს. თუ იტყვის, რომ მიზეზი მასშია, რომ მან რაღაც არასწორი ნაბიჯები გადადგა და ეხლა უნდა გამოასწოროს, აი აქ არის კიდევ ერთი სათნოება, სიმდაბლე, რომ ადამიანმა უნდა აღიაროს, რომ მიზეზი ძირითადად, როცა რაღაცა ხდება, ეს ტრაგედია, რა როგორ ცუდადაც არ მოექცეს მას, ვთქვათ, გარემო, ძველი სამყარო, მიზეზი ყოველთვის არის ადამიანში, როცა ადამიანი ასე ტრაგიკულ მდგომარეობაში განადგურებული ხდება. და აი აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი აი მოძღვრების შვილის იგავში ის, რომ ამ უძღვებმა შვილმა დაინახა თავის შეცდომა და წერია ესეც საოცარი სიტყვები სახარებში: გონს მოეგო. ანუ გონება ჰქონდა დაკარგული, როცა ის თავის აზრებს მიენდო, როცა ის, ასე ვთქვათ, მისთვის ავტორიტეტი აღარ დარჩა და აი შეიდანა. შეიდანა და ამის შემდეგ ის დაბრუნდა მამის სახლში იმ სურვილით, რომ აი როგორც რიგითი მსახური ყოფილიყო, ცხვენოდა, რომ მამის სახლში როგორც შვილი დაბრუნებულიყო, მაგრამ მამამ იგი მიიღო როგორც შვილი და აღადგინა როგორც შვილი. და მე მინდა ასეთი პარალელი გავავლო, რომ აი ჩვენმა ერმა გამოიარა ძალიან ესეთი რთული საუკუნეები. ჩვენ გვაქვს მაგალითები ღვთისათვისა და მამულისათვის თავდადების, არაჩვეულებრივი მაგალითები. მაგრამ მიუხედავად ამისა, საუკუნეების მანძილზე თანდათან ეს სულიერი ცხოვრების ხარისხი უფრო და უფრო შესუსტდა და ბოლო საუკუნეებში, განსაკუთრებით მე-19 და მე-20 საუკუნეში, საზოგადოება რეალურად დასცილდა სულიერი ცხოვრების წესს. გარეგნულად შეიძლება ეს კიდე არსებობდა და შეიძლება დღესაც არსებობს, მაგრამ ეს იყო ძალიან ესეთი ზედაპირული, გარეგნული. ამიტომ შესაბამისად საზოგადოებამ მიიღო მრავალი სნეულება, მრავალი ჭრილობა და აი ისმის კითხვა, საიდან უნდა დაიწყოს საზოგადოებამ გაჯანსაღება, რით უნდა დაიწყოს საზოგადოებამ გაჯანსაღება. აი დღეს უამრავი პრობლემა აქვს ჩვენ საზოგადოებას, პირველ რიგში სულიერი პრობლემები აქვს ძალიან ბევრი. და ამიტომ პასუხი ერთია, რომ იგი უნდა დაბრუნდეს მამის სახლში. იგი უნდა დაუბრუნდეს იმ ცხოვრების წესს, რომელიც გვეუბნება, რომ ესე იგი, ღმერთმა შექმნა ადამიანი და ადამიანმა, რომ მიიღოს ის სიკეთე, რისთვისაც ის შეიქმნა, მან უნდა იცხოვროს იმ წესით, რომელიც ღმერთმა მას მისცა. როგორც კი ეს ადამიანი ამ წესს გადაუხვევს, აუცილებლად ის აღმოჩნდება განსაცდელში. და აი ფაქტიურად პირველი ხადაგება იესო ქრისტესი, რომელიც მოვიდა დედამიწაზე განკაცებული ღმერთი, იყო, რომ შეინანეთ, რამე თუ მოახლოებულ არ სასუფეველიცათა. ანუ დღეს ჩვენმა საზოგადოებამ უნდა აღიაროს, რომ მან იგი დასცილდა მამის სახლს, მამის სახლის წიაღს და დაიწყოს დაბრუნება. მით უმეტეს, რომ ღმერთმა არაჩვეულებრივი საშუალება მოგცა ჩვენ
4 ათეული წლის წინ საქართველოს ღმერთმა გამოუგზავნა რჩეული პატრიარქი, რომლის მოღვაწეობამაც მე ვიტყოდი, რომ რაღაცა თქვათ ეპოქალური ცვლილებები შემოიტანა. საუკუნეების მანძილზე სულიერებასგან დაცილებული საზოგადოების დაბრუნება, შემობრუნება, ეს უმძიმესი ტვირთია, უმძიმესი ტვირთია და შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ბევრი რამ გაკეთდა ამისთვის. მაგრამ ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს მშენებლობა სულიერი ტაძრის, ანუ ჩვენი სულიერ ცხოვრებასთან დაბრუნების პროცესი დღეს დაკავშირებულია ძალიან რთულ წინააღმდეგობებთან, რომელიც მთელ სოფლიოში მიმდინარეობს. და ამ პროცესს ქვია ბიბლიური სწავლების მიხედვით ბოლო ჟამის ნიშნები, სადაც პირდაპირ არის ნათქვამი, რომ წმენა თანდათანობით შემცირდება, სიყვარული განხმება, ადამიანთა შორის ზნეობა ძალიან დაეცემა, არ იქნება, იქნება ძალიან დიდი სისასტიკე, აგრესია, სიძულვილი და აი ჩვენ ვხედავთ, რომ მიუხედავად მატერიალურ-ტექნიკური პროგრესისა ძალიან დიდია, ესე იგი, უკუსლა სულიერებაში, ზნეობრიობაში და აი სწორედ მე ვფიქრობ, რომ აი ეს დიდი შრომა, რომელსაც ეწევა პატრიარქი, ეს შრომა დაფასდება, მაგრამ ჩვენ ერთმანეთს უნდა გადადგას ეს ნაბიჯი, ერთმანეთს უნდა გაიაზროს, რომ საჭიროა ღვთის სახლში დაბრუნება და თუ იგი აი ამას იგი შეინანებს, აღიარებს, რომ მიზეზი იმისა, რაც ხდება ჩვენს ცხოვრებაში, ყოველ ჩვენთაგანშია, არა მარტო ვთქვათ რაღაც კონკრეტულ ადამიანებში, რომელსაც შეიძლება რაღაც გარკვეული მართლა ამ ცხოვრებაში რაღაც გამოვლინდა, მათი შეცდომა, ხარვეზი და ნუ ეს ვთქვათ რაღაც ბევრისთვის არის ასე. არა, ყოველი ადამიან, ყოველმა ადამიანმა უნდა დაინახოს თავის თავში რაღაც პრობლემა და მე მინდა ვთქვა, რომ აი მაშინ ამ შემთხვევაში, როგორც უძღების შვილი მამამ შვილობის პატივში აღადგინა, ისე აღადგენს ჩვენ ერთს აი პატივში, რომელშიაც იყო ვთქვათ, აი ვთქვათ ოქროს ხანის საქართველო. ეს ძალიან სწრაფად, ცით ჩვენ ერთს აქვს მიუხედავად კიდევ იმ დღევანდელი მრავალი გასაჭირისა, სულიერი თუ მატერიალური გასაჭირისა, ძალიან დიდი პოტენციალი აქვს კიდევ ჩვენს ერთს. აი დღეს სოფლიოში აი ამ პატარა ერის შვილები გაფანტული სოფლიოში ყოველთვის რაღაც ძალიან მნიშვნელოვანს აკეთებენ. სოფლიოში ძალიან ცნობილია ეს ერი და თუ კი რაც ბევრმა არ იცის და რაცას რო ეხებიან, ეცნობიან, მათთვის ეს, ასე ვთქვათ, სიახლეა ბევრისთვის. ბევრისთვის ეს არის ძალიან დიდი კულტურა, ძალიან დიდი ენერგეტიკა არის ქართველკაცში და ჩვენი ეს ენერგია დღეს მიმართულია, ასე ვთქვათ, არა მშენებლობისაკენ, არამედ რღვევისაკენ, ერთმანეთის საწინააღმდეგოდ არის მიმართული და ეს უნდა იყოს ერთმანეთის აღმშენებლობისაკენ. და ამას ვერ ახერხებს საზოგადოება, იმიტომ რომ მას არ აქვს სწორი ორიენტირება. მას არ აქვს სწორი ორიენტირება და უპირველეს ყოვლისა ასე გვასწავლის ქრისტიანობა, რომ ადამიანს სული წმინდის მადლი კარნახობს. სული წმინდის მადლით ხდება ადამიანის მიერ გარჩევა კეთილისა და ბოროტისა. აი მაგალითად ხა პეტრე მოციქული ხო რჩეული მოწაფე იყო და პეტრეს მაცხოვარი ეუბნება, რომ პეტრეო, შენო აი რომ მაღიარე მეო როგორც ძე ღმერთისაო, ეს შენ მამაზე ციერმა გამოგიცხადაო. ანუ პეტრეს ეუბნება მაცხოვარი, რომ შენ ახლა დალაპარაკებს ღვთის სული და არა შენი სისხლი და ხორცი. და უცებ რამოდენიმე წუთის შემდეგ პეტრე ეუბნება მაცხოვარს, რომ ნუ მოხდება, რომ შენ ჯვარზე გაგაკრანო. და მაცხოვარი ეუბნება, განვეთ ჩემგან მართლმკუნ სატანა. უცებ ესე იგი აქ ეუბნება ერთი წუთის წინ, რომ შენ მამაზე ციერი გამოგიცხადა ეს ჭეშმარიტება და მეორე წუთას ეუბნება, რომ ჩემგან განვეთ სატანა, ანუ ეშმაკის სულია შენშიო. და რატომ ეუბნება ამას?
იმიტომ რომ პეტრემ უცებ დაიწყო ადამიანური აზროვნება. დაიწყო ადამიანური აზროვნება, რომელიც იყო მიმართული მაცხოვრის გამოხსნელი მისიის წინააღმდეგ. ანუ მაცხოვარი მოვიდა იმისთვის, რომ ჯვარზე გაეკრას და პეტრე უნება, რომ ნუ მოხდება ესეო, რომ შენ ნუ ხე პეტრე უნება ადამიანური ლოგიკით. არა, ხო არაფერი ცუდი არ არის იმაში, რომ შენ ვინც გიყვარს უთხარ, რომ ნუ მოხდება ისე, რომ შენ ჯვარზე გაგაკრა. და მაცხოვარი უნება, რომ აი ეს სიტყვები, რომელიც შენ სიყვარულით მითხარი, ეს არის სატანის მსახურება. და ბოლოს განმარტავს კაცობრიობას, რა ხავდა არაღვთისას. ჩვენ ადამიანები სიკეთის სახელით, სიყვარულის სახელით, ღმერთის სახელით, ერის გადარჩენის სახელით, შეიძლება ვამბობთ ღვთისა და მამულის საწინააღმდეგო აზრებს. და ეს აზრები შეიძლება იყოს 1000, 10000 და ჭეშმარიტება ერთია. და ჭეშმარიტებას ღმერთი უხსნის ადამიანს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანი აზროვნებდეს არა თავისი პირადი შეხედულებების საფუძველზე, არამედ ღვთის დახმარებით, სულიწმინდის მადლზე დაფუძნებით. და ეს ხდება, როცა ადამიანი ხდება ეკლესიის წევრი, როცა ის მამის სახლშია. დიახ, ძალიან დიდი მადლობა. და თუ შეიძლება ეგ ჩაგეკითხებით, მეუფერო, შეიძლება იყო კიდევაც ეკლესიის წევრი და ჩვენთან ხო იცით როგორ არის საერთოდ, რომ ანუ იხჩობა ის, ვინც იცის ცურვა, ხო? ანუ შეიძლება იყოს ეკლესიის წევრი, შეიძლება ეგონოს ადამიანსო ძალიან ეკლესიურია და ასე შემდეგ და ამ დროს სულ არ იყოს ეკლესიასთან ახლოს და გვერდიდან ეხა თქვენ ამჩნევდეთ სიტყვაზე ვიღაც ამჩნევ. შეიძლება ის სასულიერო პირიც იყოს, მაგას უკვე მნიშვნელობა არ აქვს, უბრალოდ იყოს ეკლესიის წევრი ან კაი ადამიანიც იყოს, შეიძლება ეგონოს უ კაი ადამიანია, მაგრამ ამ დროს ძალიან დიდ სიბოროტეს ემსახურებოდეს. ამ შემთხვევაში ძალიან მე ვფიქრობ, რომ არავის არ უნდა რომ იყოს ცუდი. მაგრამ ზოგი ხიბლშია გონია, რომ აი ესე უნდა ქნას და აი ის არის მისიონერი და აქამდე არავინ არ გააკეთა ის და აი მან უნდა შეძლოს ის ყველაფერი, რაც აქამდე არ გაკეთებულა და ასე შემდეგ. ძირითადად მოგვდის ახალგაზრდებსაც მოსდით, ზოგი გამოუცდელობის გამო და ასე შემდეგ. და თქვენ რატომ გეკითხებით ამას, იცით რომ როგორ, აი რა ხერხია ეს, იმიტომ თქვენ ძალიან დიდი ხანია სასულიერო პირი ხართ, უდიდესი ხანია უწმინდეს, ესე ერთგულად მოსდევთ და ესე ერთგულად ერთად მსახურობთ უწმინდესთან ერთად. და თქვენი პასუხი ამ კითხვაზე არის ჩემთვის ძალიან საინტერესო, ბევრი ადამიანისთვის. ანუ ჩვენ როგორ უნდა მივხვდეთ ის ადამიანები, ვინც ცდებით, როგორც ადამიანის ხა ყველაზე მთავარი ის არის, რომ აი შეცდომა წეღან თქვენს თქვით, რომ ანუ ჩვენ გვიჭირს იმის აღიარება, თუნდაც რო ცდებით უკვე რო აი რაღაცა ნაბიჯებს გადავდგათ, უკან მე აღარ ვიხებთ. ამ შემთხვევაში აღიარება როგორ უნდა ვისწავლოთ იმ ჩვენი შეცდომის, რაც მერე უკვე სავალალო მდგომარეობაში იქცევა ხოლმე. აი ამ შემთხვევაში ჩვენ არამარტო ერისკაცზე მაქვს საუბარი, სასულიერო პირზეც, იმიტომ თქვენ ეხა ჩემთვის და არამარტო ჩემთვის მთელი მოძღვრებისათვის მოძღვართ მოძღვარებზანდები და მაინტერესებს ამიტომ თქვენგან აი ამ კითხვაზე პასუხი და ძალიან საინტერესო სიტყვით ვიცი. და აი ამ შემთხვევაში როგორ უნდა მივხვდეთ ჩვენი გატაცება, ჩვენი პირადი და ღმერთის მტრობა არის თუ მართლა ღმერთის შვილობა არის და ხო შეიძლება ვიღაცა მართლა არ ცდება და ეს სამყარო ვერ უგებს და მაგარი არის, ხო? თუნდაც მე ვიყო ეს, ან ვიღაც ნებისმიერი სასულიერო პირი, მაგას არ აქვს მნიშვნელობა, ან უბრალოდ ნებისმიერი ადამიანი ნებისმიერ პროფესიაში. თქვენ სწორად შენიშნეთ, რომ შეცდომა შეიძლება მოუვიდეს ეკლესიის გარეთ ყოფ ადამიანსაც და შეიძლება შეცდომა მოუვიდეს და ძალიან დიდი შეცდომაც მოუვიდეს ეკლესიის წევრსაც და მათ შორის სასულიერო პირსაც. იმაზე დიდი ხარისხი, რაც მოციქულობა, არავის არ ქონია. და პეტრე მოციქული იყო და პეტრემ სამჯერ უარყო უფალი, მაგრამ მერე შეინანა. ამიტომ იცით, დაცემა შეიძლება ყველა ადამიანს მოუვიდეს, თვით მაღალი რანგის სასულიერო პირსაც კი. ეს არ არის ტრაგედია. იოანე ოქროპირი ამბობდა, რომ უცოდველი მხოლოდ ღმერთია. დაცემა შეიძლება მოუვიდეს ყველა ადამიანს. ნუ მიზეზთა გამო ძნელი ამის ახსნა, რატო ხდება ეს ადამიანი. რთულია ცხოვრება, შეიძლება ადამიანს მართლა კარგი უნდოდეს, კარგის გაკეთება უნდოდეს, მაგრამ ის გზა, ის ხერხი, ის საშუალება, რომელიც მან აირჩია, არ არის მიმყვანი ამ სიკეთესთან. პირიქით აცილებს მას, მაგრამ მას ეს ბოლომდე არ ესმის. ამიტომ ჩვენ საერთოდ არ უნდა ვიყოთ ძალიან მკაცრი შეფასებაში, როცა ადამიანი ცდება. ჩვენ
რაღაცნაირად უნდა გვეწოდებოდეს ის და თვლიდეთ რომ ის მას არ ესმის, რომ ის ცდება. Ну, არის რაღაც სასაკვირველია ესეთი იტყვიან, რომ აი შეგნებულად ბოროტებას ჩადის, მაგრამ თვითონ ეს რომ ადამიანი შეგნებულად ბოროტებას ჩადის, უკვე გონების დაბნელებაა. ანუ ყველა ადამიანი როგორ ბოროტებასაც არ უნდა ჩადიოდეს, ჩვენ უნდა გვეწოდებოდეს. Და ის ბოროტება შეიძლება მე არ მაზიანებდეს. შეიძლება სხვას აზიანებდეს, მაგრამ შეიძლება საზოგადოებას აზიანებს, მაგრამ ჩვენ მაინც ეს ადამიანი უნდა გვეცოდებოს. ყველა ადამიანი, ეს აგრესიულობა, ეს არ შეიძლება რომ ქრისტიანი იყოს აგრესიული. მიმტევებელი უნდა იყოს და პირიქით ფალი გვეუბნება რომ აკურთხევდითო, მაწყევართაო თქვენთაო, აბა როგორია ვიღაცა დაგწევლოს და შენ დავოცო. მაგრამ ეს რატო ხდება? იმიტომ რომ ის ვინც იწევლება, ის უკვე შეპყრობილია ბოროტისულისაგან. ის უკვე წარწმედის გზაზეა და შენ კი რასაკვირველია მისგან ეს უარყოფითი ემოცია მოქმედებს, შეიძლება რაღაც სულიერათაც, შეიძლება ფიზიკურადაც კი შეგეხოს რაღაცა ეს წყევლის შედეგი, თუმცა ღმერთი ყველაფრისგან გვიცავს ჩვენ, თუ ჩვენ ღმერთთან ვართ და ღმერთი არ გვადგენს ჩვენ, მაგრამ ჩვენ უნდა შეგვეძლოს დავლოცოთ ეს ადამიანი. რას ნიშნავს? გვეცოდებოდეს და უსულოდ გამოჯამთელებ. უსულოდ გამოვიდეს ამ დრო. მაგრამ თქვენ ახლა დასვით კითხო რომ აი როგორ მოიქცეს ადამიანი რომელიც აი დაეცა ესე იგი და არის ამ მდგომარეობაში. აი აქ უკვე რასაკვირველია მე ისე უძღებიშვილის იგავს გავიხსენებ და ვიტყვი რომ ყველა ადამიანი აკეთებს არჩევანს რომელიც ჩადის შეცდომას. როდესაც ხედავს თავის შეცდომის შედეგს ის აკეთებს არჩევანს. ან უნდა აღიაროს რომ მან დააშავა და ეს არის, იცით, ძალიან ძნელია, როცა ადამიანი არის ამბარტავანი, მას არ სურს რომ გამოჩდეს იგი როგორც შეცდომილი, როგორც დამნაშავე. და რჩება აი ამ თავის დანაშაულში მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება გძნობს რომ ეს დანაშაული და საზოგადოების წინაშე აი პატივმოყვარეობა არაძლევს ამის უფლებას, ან დაჯერებულია რომ თვითონ სწორია და აი ეს არის ამბარტავნება, არის დასაძლევი და სიმდაბლე გეუბნება რომ ადამიანი ესე იგი შეიძლება რომ შეცდეს და ყოველთვის პირიქით ქრისტიანი რაც არ უნდა ხდებოდეს ყოველთვის თავის შეცდომას უნდა ეძებდეს. აი ადამიანთა შორის ურთიერთობაში როცა რაღაცა გაუგებრობა რამდენადაც შენ არ უნდა არ ქონდეს საფუძველი რომ რაღაცა სხვის მიმართ ქონდეს რაღაცა უარყოფითი განწყობა აზრი, მაინც უნდა იფიქრო რომ შეიძლება შენც ხარ მიზეზი რომ შენთან სხვა ადამიანს რაღაცა გართულება აქვს. ანუ აი რაღაც ეს სიმდაბლე არის ერთ-ერთი იარაღი იმისთვის რომ ადამიანმა საკუთარი თავი დაადანაშაულოს. სხვა შორის სახარებაში საოცარი სიტყვებია. უფალი გვეუბნება რომ თქვენო ადამიანები ყველას გვეხება, სხვა შორის სასულიერო პირებსაც გვეხება და ნუ მით უმეტეს საერო პირებს. ასეთები ხართო, ღმერთი გვეუბნება. ყველა ადამიანს გვახასიათებს ეს. თქვენო საკუთარ ესა სხვის თვალში ხედავთ ბეწვს. ეხა სხვის თვალში ბეწვის დანახვა ძალიან ძნელია. და საკუთარ თვალშიო ვერ ხედავთ დირეს. ეხა დირე კი არა, აი სულ პატარა ერთი ნამცეცი თვალში რო ჩავარდეს მტერის ნამცეცი, ადამიანი უხერხულად არის, არამ არ მოიცილებს, ხო? იცი რას ნიშნავს დირეს ვერ განიცდი საკუთარ თვალში. იცი საკუთარი ნაკლის მიმართ ადამიანი არის უგრძნობელი. ამ დროს სხვისი მცირედი ძალიან აღიზიანებს და უფალი ბძანებს, რომ ეს არის განკითხვა, სხვისი განკითხვა და ეს განკითხვა ნახეთ რა საფუძვლად, რომ ეს შენ სამართლიანობას იცავ. შენ აი არ მოგწონს რაღაც ბოროტება და შენ გინდა რომ სამართლიანობა დაამყარო და აი ამ უსამართლობას ამხილებ და ებრძვი. და ნახეთ უფალი რას გეუბნება? ორგულო. შენ ხარ ამ შემთხვევაში, ვინც ამას ამბობს, რომ აი მე მინდა სამართლიანობა დავამყარო, სიმართლე ვთქვა, ამხილო ადამიანი, შენ ხარ ორგული. შენ, ესე იგი, სინამდვილეში შენში არის უამრავი ბოროტება. შენ მასზე არ ზრუნავ და თავს აცხადებ როგორც ბოროტების წინააღმდეგ მებრძოლ ადამიანს. ამოიღეს საკუთარი თვალიდან დირეო და იხილო აღმოღებად ბეწვისა თვალისაგან მოყვასისა შენისა. ანუ აი ეს ბრძოლა ბოროტებასთან საკუთარი თავიდან უნდა დაიწყოს ადამიანმა.
და ამიტომ აი ეს თავი შეცდომა არის განკითხვა. მე ვიტყოდი რომ დღეს საზოგადოებაში არის ტოტალური განკითხვა. ყველა ყველას განიკითხავს. ოჯახის წევრები განიკითხავენ ერთმანეთს, მეგობრები განიკითხავენ ერთმანეთს, ნათესავები, სამსახურში თანამშრომლები, ნუ ახლა პოლიტიკური ნიადაგზე მიდის პოლიტიკური ესეც სასი შინაარსის განკითხვა და ყველანაირი განკითხვა. ეს ნიშნავს, რომ ადამიანი ნაკლს ეძებს სხვაში და რაც ნიშნავს საკუთარ თავში ნაკლის ძებნა. ეს არის პასუხისგებლობის განცდა. აი სწორედ როდესაც ადამიანს აქვს მაღალი პასუხისგებლობის განცდა, ის მუდამ ფიქრობს, აბა რამდენად მე შემი ცხოვრების წესი შეესაბამება იმ მოთხოვნას, რასაც ქვია ქრისტიანული ცხოვრების წესის, რასაც ქვია ჩვენი მოქალაქეობრივი ვალდებულება, რამდენად შეესაბამება ჩემი ცხოვრება ამას და თუ ადამიანი ასე ფიქრობს, ის მუდმივად გძნობს, რომ ეს იდეალთან მიახლოება დაუსრულებელი პროცესია. ამიტომ მას არ უჩნდება სურვილი, რომ სხვაში ეძებოს ეს ნაკლი. წმინდა მამები ასე განმარტავენ, რომ რასაკვირველია, შეიძლება ჩვენ შენიშვნა მივცეთ, თქვა, მშობელმა შვილს, მასწავლებელმა მოსწავლეს, მოძღვარმა მრევლს, ღვთელმთავარმა მოძღვარს და ამიტომ არსებობს იერარქია. ანუ არის პასუხისგებელი პირი, რომელიც რაღაც საკითხში ვიღაცაზე აგებს პასუხს. მაგრამ მაგალითად არ არის სწორი, რომ შენ სხვისი შვილის აღზრდა დაიწყო. არ არის სწორი, რომ მოძღვარმა სხვა მრევლის, სხვა მოძღვრის მრევლის აღზრდა დაიწყოს. ანუ დღეს ყველაფერს აფასებს და ეს არის რასაკვირველია დიდი შეცდომა და ეს არის ამპარტავანება. ამპარტავანების დაძლევა საჭირო და მე მინდა ვთქვა, რომ ყველაფერი იწყება სწორედ ამპარტავნების დაძლევით. ამპარტავნება არის მიზეზი ადამიანების ასეთი ცხოვრებისა, შეურიგებლობისა, განკითხვისა და ბოლოს აგრესიისა და მუდმივი დაუსრულებელი ესეთი უთანხმოებისა, რომელიც არის საზოგადოებაში და მე მინდა ვთქვა, რომ აი დიდი მარხვა, რომელიც ახლა გვიახლოვდება და ერთი კვირის შემდეგ დაიწყება, ეს დიდი მარხვა, ეს არის ადამიანის სულიერი განწმენდის, სულიერი ასე თქვათ მომზადების, დიდი საიდუმლოსთან შეხვედრის წინ მზადების პროცესი. ეს არის მომზადება აღდგომის შესახვედრად. და წარმოიდგინეთ, თვითონ ეს 7 კვირა ჩვენ აღდგომის წინ მარხულობთ და ამ 7 კვირას 4 კვირა გვამზადებს ეკლესია ამარხვისთვის. რას ნიშნავს ეს, რომ ჩვენ, ესე იგი, ძალიან დიდი შრომა უნდა გავწიოთ იმისთვის, რომ აღდგომის დღეს ჩვენმა სულიერმა სამყარომ მიიღოს ის ძალა, ის მადლი, ის ენერგია, სიკეთე, სიყვარულის, სიწმინდის, სიბრძნის, რომელიც ბედნიერს გახდის თითოეულ ადამიანს დამოუკიდებლად და საზოგადოებას ერთად აღებს. აი ეს არის პროცესი ადამიანის, ესე იგი, თავიდან დაბადებისა. ჩვენ საერთოდ ყველანი ნათლობაში ვიბადებით ახლიდან, იმიტომ რომ ყოველი ადამიანი ცოტვით დაცემის შემდეგ, რაც კაცობრიობამ დაკარგა სამოთხე, საჭიროებს ახლიდან დაბადებას. მისი სული დაზიანებულია ცოდვისკენ მიდრეკილებით. და სწორედ ნათლობაში ადამიანი თავისუფლდება ამ ცოდვის მიდრეკილებისაგან. ცოდვისაკენ მიდრეკილებისაგან თავისუფლდება ყოველი ქრისტიანი, რომელიც ინათლება მართლმადიდებელი. და ბუნებრივია, თუ ის ამ ღვთაებრივ სიწმინდეს შეინარჩუნებს, ის არასოდეს არ შესწოდავს. მაგრამ ასეთი რამ ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ძნელია და ერთეულები აღწევდნენ, ერთეულები იყვნენ, ვინც ინარჩუნებდნენ ამ სიწმინდეს. მაგალითად წმინდა ნიკოლოზი ჯერ კიდევ არც კი, ასე ვთქვათ, ნუ შვილი არ აზროვნებს ჯერ ლოგიკურად და ოთხშაბათს და პარასკევს ძეს, დედის ძეს არღებულობდა. ესე იგი მარხულობდა. ესე იგი ეს უკვე რაღაც სული იყო ასეთი წმინდა და ასეთი იყო მთელი სიცოცხლე, მაგრამ ასეთები ერთეულები არიან. ამიტომ ყოველ ადამიანს დროთა განმავლობაში მისი სული კვლავ აი ამ ცოდვით მძიმდება და სუსტდება და მას სჭირდება განახლება და ეს განახლება ხდება აღსარებითა და ზიარებით.
მაგრამ აღსარებას და ზიარებას თუ გააზრებული არ არის ეს, არ ექნება შედეგი. პირიქით შეიძლება დასაჯდელადაც იყოს. და აი ამიტომ დიდი მარხვა ეს არის დიდი მზადება, რომ სულიერად განიწმინდოს ადამიანი. და ეს არის სწორედ აი ოთხი კვირა ჩვენ გვამზადებს ეკლესია და რას გვეუბნება მთავარს? მთავარს გვეუბნება იმას, რომ ადამიანი არ უნდა იყოს ამპარტავანი, არ უნდა იყოს თვითკმაყოფილი, არ უნდა ფიქრობდეს, რომ იგი სხვაზე უკეთესია, რომ მან ღვთის წინაშე თავისი ვალი მოიხადა, მამულის წინაშე, ოჯახის წინაშე. სამწუხაროდ, აი ეს თვითკმაყოფილება არის ძალიან დიდი სნეულება, რომელიც საზოგადოებაში არის. არ უნდა ეგონოს, რომ ის ვალმოხტილია და ვიღაცა სპირიქით, აი ვიღაცის ბრალია, რომ რაღაც ცუდი ხდება. ყოველი ადამიანი უნდა მონაწილეობდეს საერთო სიკეთეში და კიდევაც შეაქვს ეს წვლილი თავისი პირადი სულიერი, ასე თქვა, სიჯანსარით. და აი ეს მთავარი დიდი მარხვის აი რეფრენი რა არის, რომ თუ ადამიანს მუდამ ახსოვს, რომ იგი ვერ ახერხებს, და ძალიან ძნელია აი იდეალურად ცხოვრება, ძალიან ძნელია, ხო ვიცით, რომ აი წმინდანები ერთეულები იყვნენ და ისინიც კი ამბობდნენ, რომ ჩვენ გვაქვს ცოდვები და პირიქით ჩვენზე მეტად წუხდნენ, მცირედიც აწუხებდათ. და აი თუ ადამიანში არ არის მუდმივად ხსოვნა იმისა, რომ იგი უნდა სრულყოფის გზაზე მიდიოდეს და თუ მუდამ არ ახსოვს ის, რაც ჯერ კიდევ შეუსრულებელია, ესეთი ადამიანი ვერ ვითარდება. ვერ ვითარდება, ამიტომაც მუდმივად უნდა ქონდეს ადამიანს არა მარტო ხსოვნა იმისა, რომ მან რაღაცა ვერ შეასრულა, თავცნება სრულად ვერ დაიცვა და რაღაცა აქვს რაღაც შეცდომა, რაღაც ცოდვა, არამედ განცდა უნდა ქონდეს. და ამიტომ წარმოიდგინე, მთელი მარხვის განმავლობაში იკითხება ეფრემ ასურის ლოცვა და ამ ლოცვის მთავარი აზრი არის: ჰე უფალო და მეუფეო, მომანიჭე, მე განცდაი თვისთა ცოდვათ. ანუ ვერც ვთხოვთ, რომ ჩვენ გქონდეს ხედვაც და შეგზნებაც. სხვანაირად განცდა ცოდვათ არის სინდისის ქეჩნა. აი სინდისის ქეჩნა ადამიანებში ხშირად შლუნგდება და ადამიანი ამართლებს ყველაფერს თავის შეცდომას. აი მე ეს იმიტომ ჩავიდინე, რომ ვიღაცამ ეს მაიძულა, ვიღაცამ განაპირობა ჩემი ცხოვრება, ასე. და ეს არის აი სულ გადაბრალება შენს გარეთ მომხდარ მოვალენებზე, შენი შეცდომებისა და არასაკუთარ თავზე. და ეს არის მარხვის მთავარი იდეა, რომ ჩვენ მოემზადოთ აი ამ განწმენდისათვის, ქონდეს სინანული, განცდა სინანულისა და ასეთი გული თანდათან, როდესაც ის ახსარებას ამბობს, ის თავისუფლდება ცოდვისაგან და მის ზიარების შემდეგ მის გულში კვიდრდება მადლი სულისა წმინდისა, სიკეთე, სიყვარული, რწმენა, სიბრძნე, საოცარი, ასე ვთქვათ, სულგრძელება, მიმტევებლობა, შემწყნარებლობა, რაღაც აი კეთილშობილების, ასე ვთქვათ, აი ესეთი ოაზისი ხდება ადამიანი და ეს ხდება. და ადგომის წინ ეს განსაკუთრებულად უნდა მოინდომოს ადამიანმა და ადგომის დღეს იგი მართლაც ივსება აი ამ დიდი მადლით და ამ დიდი სიხარულით. და მე მინდა ვთქვა, რომ წლევანდელი მარხვა და წლევანდელი აღდგომა განსაკუთრებული არის ჩვენი ქვეყნისათვის, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ყველა წევრისათვის და მე ვიტყოდი არამარტო ეკლესიური ადამიანებისათვის, მთელი ქვეყნისათვის, იმიტომ რომ წელს საქართველოს ეკლესია პირველად აღნიშნავს უმნიშვნელოვანეს დღესასწაულს, რომელიც ეხლა დაწესდა შარშან დეკემბრის ბოლოს სინოდის ხდომაზე. ეს არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სადმი საქართველოს წილხთომილობის დღესასწაული. ეს რას ნიშნავს? რომ ამ დღეს აი ის ღვთაებრივი ენერგია, რომელიც გადმოვიდა ერზე, როცა ღვთისმშობელი გახდა ჩვენი მფარველი, ყველა ერს ღმერთი ფარავს და იცავს, მაგრამ ამავე დროს ღმერთი უგზავნის ყველა ერს ფარველს, შემწეს. ჩვენ ყველა წმინდანს ვევედრებით, მაგრამ ზოგიერთი წმინდანი განსაკუთრებით ფარველობს ჩვენ. და ასეთია ჩვენთვის ღვთისმშობელი, ასეთია ჩვენთვის ანდრია პირველწოდებული, წმინდა ნინო, წმინდა გიორგი, წმინდა ნიკოლოსი. და მაგრამ მთავარი ღვთისმშობელია, ღვთისმშობლის ფარველობის ქვეშ ერია და
აი ამ დღესასწაულის დაწესებით თითქოს აი 2000 წლის შემდეგ აი ის კუთხევა, ის მადლი, რომელიც საქართველოსე გადმოვიდა, როცა ღვთისმშობელი ასე ვთქვათ, ჩააბარა ღმერთმა ღვთისმშობელს საქართველო და დაადგინა ჩვენ ფარველად, აი ეს მადლი კიდე გადმოვა საქართველოსე და ჩვენ ესე იგი უნდა მოემზადოთ ამ მადლის მისაღებად. ჩვენ თუ ჩვენი შინაგანი სამყარო ამისთვის მომზადდება, რაღაც დიდი ფერისცვალება მოყვება ამას, დიდი განახლება, დიდი ასე ვთქვათ, გაჯანსაღება სულიერი პირველ რიგში და ასევე ფიზიკური. ჩვენ შორის ესე იგი გაიხსნება რაღაცა სიყვარულის არხები, რომელიც თანდათან გააუმჯობესებს სვლას. თქვენ ხედავთ, რომ ეს სვლა მიუხედავად იმ წინააღმდეგობისა, რომელიც ეკლესიას აქვს, და ისევე ვიტყვი, მე არ განვიკითხავ იმ ხალხს, ვინც ეკლესიას უპირისპირდება. მე ისინი მეცოდება და პატრიარქს ეცოდება და პატრიარქი ზუსტად ამას გვეუბნება, რომ სიკეთით უპასუხოთ გამოწვევებს. ნუ გავღიზიანდებით, მეცოდებოდეს ისინი. ერთხელ შევედი უწმინესთან, ერთი რამოდენიმე წლის წინ იყო და დამწუხრებული იყო და იმ დღეებში იყო ესეთი მორიგი კამპანია ეკლესიის, ასე ვთქვათ, მიმართ რაღაცა ესეთი წილისამებული კამპანიები, რომ პერიოდულად გაძლიერდებოდა ხოლმე. რამოდენიმე წლის წინ იყო, 5-6 თუ 7 წლის წინ და გძნობთ, დამწუხრებულია და მეოთხე თქვენი უწინესობა, ნუ მიაქცევთ ყურადღებას, მთელი საზოგადოება, აბსოლუტური უმრავლესობა არ ასე ვთქვათ, არიჯერებს ამ სტარ აზრებს და ამ წილისამებას, მათ ჯერა თქვენი უყარხარ და ხო და მეო, იმიტომ კი არა ვარ დამწუხრებულიო, რომ ასე ვთქვათ, ეს მოდისო ასე. მეო, მეშინია, რომ ისინი არ დაისაჯონ. ანუ მათ იგი დამწუხრებულია იმათი ბედის გამო. იმათი ბედის გამო და კიდე იმათი ბედის გამო, ვინ შეიძლება ამ წილისამების მსხვერპლი გახდეს. რომ ვიღაცა შეიძლება ყოყმანი დაიწყოს და ეს ყოყმანი როდი შეიძლება დაიწყოს, იმიტომ რომ სუსტია ადამიანი. სუსტია, მერყევია ძალიან. აი, მაცხოვარს ოსანას უგალობდნენ. და რაღაც ერთი კვირის შემდეგ ჯვარსაცუ ეგეო, ერთი იგივე ხალხი იძახდა ამას. ანუ ადამიანი ძალიან სუსტია, ძალიან მერყევია და ამის გამო იყო დამწუხრებული და არის დამწუხრებული ჩვენი უწმინესი და მე მინდა ვთქვა, რომ აი ის ადამიანებიც, რომლებიც ესეთ ესა რა ქვია, ცოდვაში არიან, ის ადამიანებიც მიხვდებიან. იმიტომ რომ ეს ქვეყანა საქართველო, ეს არის განსაკუთრებული ღვთის წყალობის ქვეშ, განსაკუთრებული ფარველობის ქვეშ. რატომ, ესე ვინმე შეიძლება კითხვა დასო, რატო არის ღვთისმშობლის წირხვედრი საქართველო? იმიტომ რომ ამ ერს, ეს ერთი მუჭარი იყო ყოველთვის სირერიცხოვანი იყო თავის მეზობლების გარემოცვაში და რომ გადარჩენილიყო, დიდი შემწე ჭირდებოდა. მაგრამ აქ არის ერთი გარემოება, რომ ღმერთი ფარველობას უგზავნის იმ ერს, რომელიც მზად არის, რომ ეს ღვთაებრივი ძალა გამოიყენოს. ანუ ჩვენ ეს შეუძლია ეს, რომ გამოიყენოს. შეუძლია, იმიტომ რომ თუ შენ გეძლევა ნიჭი, მადლი, წყალობა, ძალა და არ შეგიძლია გამოიყენოს, შენ პასუხისგებლობა გეკისრება და ისჯები ამის გამო. ამიტომ ღმერთი არ გამოგვიგზავნიდა ჩვენ ამას, რომ ჩვენში არ ხედავდეს ამ შესაძლებლობას. ამიტომ ჩვენ სწორედ, აი ძლევაი საკვირველი რა იყო? ეს იყო ის, რომ ეს იყო საკვირველება, სასწაული, როგორ შეიძლება, რომ ასეთ ცირერიცხოვან ჯარით, ასეთ უზარმაზარ იმპერიის გაცილებით აღმატებულ ჯარი დაამარცხა. ეს იყო სასწაული, ღვთის სასწაული, მაგრამ როდის ხდება ღვთის სასწაული? რატო ყოველთვის არ ხდება? იმიტომ, მაშინ ხდება, როცა ერი არის სულიერად, ასე ვთქვათ, ღვთის გარშემო, ამაღლებული, მდიდარი, ჯანსაღი. აი ეს არის და როცა ერი სულიერად სუსტდება პირიქით, ეს ღვთისმშობლის სიღვთომილობა არის დასასჯელად ჩვენს. დასასჯელად და აი ჩვენ ახლა მადლს მივიღებთ, დიდ მადლს. და არ იყოს ეს დასასჯელად, ჩვენს დასასჯელად, როცა ეს იყოს საცხოვნებლად. ამიტომ უნდა მოემზადოთ და უნდა ჩვენ შევეცადოთ, რომ აი ეს დიდი ცითრა თემა არის ესეთი პასუხისგებლობის თემა. საზოგადოებას უნდა ქონდეს მაღალი პასუხისგებლობა, რომ აი მე რას ვაკეთებ ჩემი ქვეყნისთვის? მე რას ვაკეთებ ღვთის წინაშე? რამდენად მართალი ვარ მე? ყველა უნდა იბრძოლოს, მოროტებას უნდა ებრძოლოს საკუთარ თავში, საკუთარ სულიერ სამყაროში. აი ეს არის ძირითადი მიზანი ამ დღესასწაულისა და მე ვფიქრობ არის ასეთი სურვილი საზოგადოების, რომ ეს გამოცხადდეს ეროვნულ დღესასწაულად და
ხელისუფლება ფიქრობს, რომ ეს გაითვალისწინოს და ალბათ კიდევაც არის ამის ესე ვთქვათ მოლოდინი, რომ ეს გამოცხადდება კიდევ გარდა საეკლესიო დღესასწაულისა, ეროვნული დღესასწაული იქნება და მინდა ერთი რამ ვთქვა, რომ ეროვნულია ეს იმიტომ, რომ ღვთისმშობლის მფარველობა მარტო რელიგიური და სულიერი ხარისხი კი არ მოუტანა ჩვენ სერს, მარტო ქრისტიანობა კი არ განავითარა საქართველოში. მან განსაზღვრა სოფლიოს მნიშვნელობის, საკაცობრიო მნიშვნელობის კულტურა, ქართული კულტურა ძალიან მაღალი დონის და განსაზღვრა სახელმწიფოებრიობა. რეალურად ჩვენი სახელმწიფო არის ესე ვთქვათ აი ამ წყალობის შედეგად შეიქმნა, მიაღწია რაღაც ძალიან დიდ სიმაღლეს და ბოლოს და ბოლოს გადარჩა ამდენი საუკუნის მანძილზე და აი ახლა ჩვენ ვცხოვრობთ ისევ აღდგენილ სახელმწიფოებრიობაში. ეხ ძალიან დიდი მადლობა და შეიძლება ალბათ ბევრი ადამიანი ფიქრობს იმას, რომ ჩვენ რაღაცა ისეთი განსაკუთრებული ხდგერაც ახსენეთ, რომ აი განსაკუთრებული ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა ვართ, ის ადამიანები ძალიან განსაკუთრებულად ხვანაირად ვართ, რაღაცნაირად გამორჩეული უნდა ვიყოთ და ამ შემთხვევაში ჩვენში აი ეს ყველაფერი რა ხშირად ვეძებ ხოლმე იმ ადამიანს, რომ აი თბილი ერიო რომ მოიხსენიებენ ხოლმე საქართველოს, ვინ უწოდა ან აი რა მხრივ უწოდა, საიდან მიუდგა ეს დასკვნარო დადო, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ ამ ყველაფერს ვერ ანუ ჩვენ თვითონ ჩვენ ცხოვრების წესით ვერ ვამტკიცებთ, რომ ჩვენ ვართ თბილები, ჩვენ ვართ კარგები, იმიტომ რომ გარშემო ამდენი გაჭირვებული, ამდენი გაუსაძლის და ყველაფერი ხდება იმისათვის, რომ აი ამ ადამიანებზე პრობლემებზე პრობლემები დაუმატონ. არაფერს არ აკეთებს არავინ იმისათვის, რომ საქართველოში ქართველი ადამიანის ნიჭი იყოს წინ წამოწეული. აი არავის, აი ძალიან ბევრი ადამიანები თვით ნიჭიერი არის და რაღაცა საქართველოს გამოადგება, მაგრამ ამ ადამიანს ჩtildeავენ. ეს ადამიანები არ ჩანან, ან იმედგაცრუებულნი არიან, იმიტომ რომ სხვა ვერ დაუნახავს, იმიტომ რომ ეხლა რო შეხედავ სიტყვაზე, ეხლა მეც ეხლა ლოგიკურად რო აზროვნებ ხოლმე, მე უფრო მეც რაღაცა და იმედი მიცრუებდება ხოლმე, რო უყურებ, რომ ჩვენი პატრიარქი რომელმაც ამდენი გააკეთა და ამას შეიძლება ვიღაცამ ვერ დაუნახოს კი არა. არ არის ქართველი ხალხი მადლიერი, ხა პირდაპირ ვიტყვი რა იმისა, რაცაც პატრიარქმა გააკეთა, იმიტომ რომ მე არ ვიცი, ხა შეიძლება რაღაც კანალზე გადართო და შეიძლება ეკლესიის კრიტიკა იყოს, რაც იგივე პატრიარქის კრიტიკას ეხება, ხო? ეხა ეს ცალსახაა, რომ ეკლესიას ვაკრიტიკებ, იქ ვინც მართავს იმ ეკლესიას მას აკრიტიკებ, ხო? ეხა არ უნდა გვერდიდან ულიან ჩვენ პატრიარქი გვიყვარს, მაგრამ ის რაღაცა ცუდად ხდება, ესე იგი პატრიარქს აკრიტიკებ, ხო? აი ამ შემთხვევაში მე უფრო ძალიან გული მწყდება და ბევრ ადამიანს იმედი აქვს გაცრუებული, ხა ამბობს, რომ პატრიარქს თუ არ დაუფასეს, მე ვინ დამიფასებს, ხო? და სულიად ვეთანხმები ამ ადამიანებს. აი ამ შემთხვევაში აი ჟინი ჩაკლული არის ქართველი ადამიანის ნიჭის წინ წამოწევის. არა და ძალიან ბევრი ადამიანია ძალიან ნიჭიერი და იმედგაცრუებულია დღეს. აი ჩვენ როგორ უნდა რა უნდა ვქნათ ამ შემთხვევაში და როგორ უნდა უყურთ, იმიტომ რომ ყველაზე დიდი პრობლემა მე მგონი ჩვენში არის, ხა რაც უნდა თქვათ, რომ ჩვენ რაღაცა ისა მოდუნებულნი ვართ და არაფერი არ ხდება და ყველაფერი ხდება იმისათვის, რომ ქართველი ადამიანი დღეს იყოს გაჩაჩანაგებული, გაუბედურებული და დამცირებული ყველაზე ცუდი რაც არის, მე უფრო და აი როგორ შეიძლება ამ ადამიანს მინდა უამრავი ათასობით ადამიანის სათქმელს გეკითხებით, ეხლა მე უფრო როგორ შეიძლება იმ ადამიანებმა ეს გადაიტანო ყველაფერი? უპირველეს ყოვლისა, ყოველმა ადამიანმა უნდა ღრმად ჩაიბეჭდოს გულში ის, რომ ის არის ღვთის შვილი და რომ მას იცავს ღმერთი. ვერავითარი ძალა ამ ქვეყანაზე ვერ დაამარცხებს ადამიანს, თუ მის გულში არის ღმერთი. პირდაპირ გვეუბნება უფალი, აი ამ კითხვაზე თუ შეიძლება ესე ვთქვათ, აი ამდენი მართლა გაუსაძლის მდგომარეობა საზოგადოების გარკვეულ ნაწილში და შეიძლება საკმაოდ მნიშვნელოვან ნაწილში. პირდაპირ აი სახარება ეუბნება ასეთ ადამიანებს. მოვედით ჩემთან. ყოველნი მაშრალი და ტვირთ მძიმენი და მე განგისვენო თქვენ. ანუ უფალი ამბობს, რომ ცხოვრებაშიო გექნებათო ჭირიო, მაგრამ მე მიძლევიეს ეს ჭირი, მე დამიძლევია ეს ჭირიო. და თუ ჩემთან იქნები, თქვენს დაძლევთ ამ ჭირს.
როცა თქვენ დევნის მდგომარეობაში იგრძნობთ თავსო შევიწროებულად, რაღაცა დაჩაგრულად, გაიხსენეთ, რომ პირველად მე მდევნეს. თქვენო, რომ ამ სოფლის წესით მცხოვრები, ანუ ამ სოფლის იდეალით, რასაც ქვია ამ ქვეყნიური, თქვათ, კეთილდღეობის, ანუ უფრო სწორედ წოდვილი ცხოვრების წესით მცხოვრები ადამიანები რომ იყოთო, მაშინო სოფელი თქვენ შეგიყვარებდათ. რახან თქვენ არა ამ სოფლისაგანი, არ არამედ ქრისტიანული წესით ცხოვრები ადამიანები ხართო. ამიტომ სოფელში გიჭირთ თქვენ ცხოვრებაო. და დღეს საზოგადოების დიდი ნაწილი არ ცხოვრობს ქრისტიანული ცხოვრების წესით. არ ცხოვრობს სწორედ სულიერ სამყაროში და ამიტომ ასეთ სამყაროში გაძლება ძალიან ძნელია. მაგრამ თუ შენ ეკლესიის წიაღს უბრუნდები, შენ გძნობ ღვთის დიდ დახმარებას და შენი ცხოვრება, ესე იგი, საოცრად იცვლება. ჯერ ერთი შენ გეძლევა ისეთი შინაგანი ღვთაებრივი ენერგია, რომ შენ გაჭირვებას გაცილებით უფრო ადვილად იტან. გაცილებით უფრო მალე გამოდიხარ, იქნება ეს სულიერი თუ მატერიალური თუ ასე ვთქვათ რაღაცა სნეულებიდან თუ კრიზისიდან. ესე იგი, შენ მალე გეხსნება გზა იმისა, თუ როგორ გადაწყვიტო შენი პრობლემა. ანუ სწორედაც ეს არის ის სწავლება, რომ ღვთის გარეშე დარჩენილი ადამიანი ადვილად აღმოჩნდება ბოროტის მიერ, ასე ვთქვათ, მარწუხებში, ბოროტის მარწუხებში. ხო, და აი ეს არის მთელი ჩვენი ისტორია. ჩვენი ერი უამრავი დაპყრობითი ომები იყო, უამრავი აი სისხლის ღრა, განადგურება ჩვენი, ასე ვთქვათ, მოსახლეობის, მაგრამ მალე აღიდგენდა, არა მარტო ფიზიკურად მრავლდებოდა, სულიერადაც. აი ჩვენ ხო რამდენი ტრაგედია გადავიტანეთ. აბა ჩვენ კულტურაში თუ არის რაღაცა ტირილი, წუწუნი, არა, ესეთი აი იმედიანი კულტურაა. იმედიანი, ნათელი, სხივიანი, ხალისიანი, როგორი ხალისიანია, აი ფრესკა, ფერწერა, ხატები, საგალობლები, სიმღერა, იმედიანი, სიმღერით მიდიოდა ქართველი კაცი. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ სულით იყო ჯანმრთელი და ძლიერი და ამარცხებდა ამას. ეს არის ჩემი საზრით, აი ეს მიზეზი მთავარი. დიახ, ძალიან დიდი მადლობა. მე უფრო აუცილებლად დავბრუნდებით სარეკლამო ჭრავ წეს თან ცოტა დავისვენოთ, თუ შეიძლება, და აუცილებლად დავბრუნდებით, არ გადართოთ, ან შეგიძლიათ გადართოთ, მე ისევ გადმოსწოთ, იმიტომ რამოდენიმე წუთში ისევ დაგიბრუნდებით ჩვენ. აი ესეთი ლამაზი საუბრის შემდეგ კიდევ ძალიან ბევრ კითხვას დავსვათ დროებით. აი დაგიბრუნდით და განვაგრძობ ამ თემას აუცილებლად და დღეს ყველაფერი ხდება იმისაც, რომ ეს ადამიანი ხწეღან ვახსენე, რომ აი როგორ უნდა ხდებოდეს ისე, რომ აი ესეთ ქვეყანაში, აი ესეთ ცირე ერში, რომ აი ამდენი უსახკარო, მშიერი, გაჭირებული და გაუსაძლის მდგომარეობაში მყოფი ადამიანი არსებობს და არის და ძალიან გული მწყდება. და ზოგადად ამიტომ არის ხა, რომ ვიღაცას რომ უნდოდეს აუცილებლად ხვალ შეიძლება გავიღვიძო და თუნდაც რაღაცა ხდებოდეს, ხო? რაღაცა მოწოდება იყოს ისეთი, რომ მოდით რა გავგვიგეთ. აი ამ შემთხვევაში ჩვენთან ერთად დადეკით, რაღაცა ეს არ ხდება. ანუ ფაქტიურად ადამიანი არის უარყოფილი. ეს უარყოფილი ადამიანი შემდეგ მიდის იქ, რომ სადაც აი რისთვისაც ჩემი გადაცემა არსებობს და რისთვისაც ისასულიერო პირები არსებობენ. აი ჩემი გადაცემის ერთადერთი მიზანი ის არის, რომ თქვენ იმ ადამიანებს, რომელსაც ძალიან მაგრად გიჭირთ, ეს პრობლემები გაქვთ, ხო? აი აქედან დაგეხმაროთ იმაში, თუ როგორ შეიძლება ამ პრობლემის გადატანა. კარგად რო არ იქნება ყველაფერი, ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და თქვენც გესმით, მაგრამ რაღაცა სახით რო ეს სიმძიმე, ეს ტვირთი გადავიტანოთ, ხო? აი ამ გადაცემას, აი მართლა იმიტომ ვაკეთებ მე, იმიტომ არ ვიზარებ და იმიტომ მინდა სულ თქვენთან რო ისასულიერო პირები იყვნენ და აი მე უფეც რო დავკთან ხო ეს ძალიან აი რა ვიცი, იმიტომ 10ჯერ უფრო მეტ პატივცემ, რომ ესე საათი და 2 საათი ჩვენ რაღაცა გვარიგებს და მუგეშ გვაძლებს, ხო? და ისასულიერო პირები ვინც აქ მობძანდებიან სულ ყველა, ხო? აი ამ შემთხვევაში აი ამ ადამიანებს რაღაცა გზას უჭრის ბევრი სხვა ადამიანი, ბევრი სხვა ტელევიზია, ეს არასამთავრობო იქნება, ეს პარტია იქნება თუ ნებისმიერი ვიღაც სხვა, ეს რა ვიცი, ბევრი ბოროტი ადამიანი აი ამ
გზას მოსასვლას ერთადერთი გზა რჩება, როცა ესეთი გაჭიროება და გაუსაძლის მდგომარეობა, რომ მოხვიდე და ეკლესიაში გადაიტანო და ის ნუგეში პოვო და მიხვდე, რომ ეს შენი გადასატანია. აი აქაც აი მოსასვლელ გზას ბევრი ადამიანი ესე გვიჭრის ჩვენ. ეს ჩვენი პრობლემაც არის, რომ მათი გჯერა და მათ საერთოდ მათ ნათქვამს ყურად ვიღებთ, მაგრამ აი ამ შემთხვევაში მე უფრო მინდა, რომ ეს კითხვა დაუსვა, რომ ძალიან მოქმედებს და ზემოქმედებს ის, რომ რაღაცა გარშემო მყოფნი, ესე ერთად აღებული, ფაქტიურად იმ ადამიანებს, ვინც ღვთისაკენ მოდის, აი ამ გზას მთლიანად რაღაცნაირად უშლიან. და მერე შემდეგ საწავლდეს ეს ადამიანი, აღარ იცის და იმიტომაც ხდება მე უფრო ამდენი პრობლემა, ამდენი ახალგაზრდა უკვე აღარც არის ახალგაზრდა და ძალიან ცუდ დღეში მყოფი. სად წავიდეს ადამიანმა უკვე აღარ იცის. სულ მიდის პროპაგანდა იმისა, რომ აი ეკლესია, ეკლესიაში არ მიხვიდეთ, აი ეს ცუდი, ეს ცუდია და სამწუხაროდ აი დაბალი აზროვნების ადამიანზე მოქმედებს ის, რომ სიტყვაზე ფიქრობ, რომ აუ ნახე აი იმან თქვა, რომ ის მამაო ცუდია და მე ღმერთთან არ მივარ. აი ამ შემთხვევაში ჩვენ ეს როგორ უნდა გავითვალისწინოთ? მე უფრო იმიტომ, რომ მე არ მგონია, რომ ელემენტარული ჩემთვის ხა რაღაც საზოგადოება შეიძლება მიუღებელი იყოს, მაგრამ იქაც შეიძლება თუ ვეძებ კარგი ადამიანი ან შეცდომილი ადამიანი ვიპოვო და რაღაცა ხელ წამოსაკიდი ვნახო იმაში. ანუ აი ამ შემთხვევაში მე უფრო როგორ არის ის, რომ ყველა ადამიანი შეიძლება ეკლესიაში ან სასულიერო პირში კარგს ვერ ხედავდეს. ხო, წარმოიდგინეთ ხო, როგორ უნდა დაბრმობდეს ადამიანი, როცა შენთვისვე კარგს რაღაცა გზას უჭერს, თქვენ წეღან რო ახსენეთ ის, რომ აიო ყველა მაინც თვითონ არის დამნაშავეო, როცა რაღაც სხვანაირად მიყავსო, ხო? ეს ყველაფერი. აი თუ შეიძლება აი ამ აი როგორ მოეთხოვებათ იმ ადამიანებს, ვინც ეკლესიის წინააღმდეგ გიბძვიან, ესე აი აუ ცხმალამოღებული, ვერაფერი ვერ გამოუვათ, მე ვიცი, მაგრამ სიტყვაზე აი ამ შემთხვევაში და ბევრ ადამიანს ღუპავენ. აი ამ შემთხვევაში მე როგორ გავიგო, იმიტომ რომ აი ხშირად ხდება ხოლმე მე უფრო აი სიმართლის გზით რაღაცა მაჯერებენ ისეც, როცა მე ვწყდები ეკლესიას ღმერთს და ხდები გამკითხველი ბოროტი და ყველაზე მთავარი ჩემი თავის მტერი, როცა მე მიჭირს და ყველაზე ცუდად ვარ, სადაც უნდა მივიდე, იქ ის გზები უკვე გადა ისე რა ქვია, გადავშალე და ვეღარ მივდივარ, მისასვლელი გზას ვიჭრი. ამ შემთხვევაში ბოდიშვი კითხვა გამიგზელა, მაგრამ აი მთლიანად მინდა, რომ ეს გადაცემა აი ამ თემას დავთმოთ. გასაგებია ძალიან ესეთი საინტერესო მომენტია, რომ ჩვენ წინა ასე ვთქვათ საუბარი ძირითადად იყო იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანი ამ ცხოვრების გასაჭირს გაუძლებს, თუ იგი მივა უფალთან, თუ იგი დედაეკლესიის წიაღში დამკვიდრდება. ეს არის ერთადერთი ადგილი, სადაც ადამიანს ბოროტება ვერ მოერევა, ვერ დათრგუნავს, ვერ წაართმევს მას აი სიყვარულს, სიხარულს, რწმენას, თუნდაც აი ფიზიკურ ძალასაც კი ვერ წაართმევს ესე ადვილად, თუ ადამიანი უფალთან არის. აი ხო თქვენ ძანეთ, რომ არის რაღაცა ობიექტური გარემოებები, რომლებიც ამაში ხელს უშლის საზოგადოებას და ნამდვილად არის ეს გარემოებები. მე მინდა თქვა, რომ ეს ვითარება რასაკვირველია ყოველთვის იყო კაცობრიობის ისტორიაში, როდესაც არა ასე ვთქვათ ქრისტიანული ძალა უბრალოდ ყოველგვარი რწმენის გარეშე არსებული ძალა უპირისპირდებოდა ვთქვათ ჭეშმარიტებას და დევნიდა ჭეშმარიტებას. აი მე მინდა გავახსენო ჩვენს ესეთი მაყურებელს ეკლესიის ისტორია და აი ამ მაგალითზე აი შევადარო დღევანდელ დღეს ის პირველი საუკუნეები ქრისტიანობის. ყველას კარგად გვახსოვს, რომ პირველ საუკუნეში ისრაელი იყო რომის იმპერიის, ასე ვთქვათ, მიერ დაპყრობილი, რომის იმპერიის შემადგენლობაში იყო და მაცხოვარი მოვიდა აი ამ დაპყრობილ ქვეყანაში და მაცხოვარმა არ დაიწყო ეროვნულ განმათავისუფლებელი და პოლიტიკური ბრძოლა. იქ მთელი ერი
ისრაელი ელოდა ხსნელს, რომელიც იქნებოდა პოლიტიკური, ასე ვთქვათ, განმანთავისუფლებელი ლიდერი და გამოიხსნიდა რომის იმპერიის მონობიდან ისრაელს და არა მარტო გამოიხსნიდა, არამედ საერთოდ ასეთი იდეა იყო ებრაელ ხალხში, რომ გააბატონებდა მთელ სოფლიოს. აი ესეთი მოლოდინი იყო და ამ დროს მოდის მაცხოვარი და იგი არ ლაპარაკობს პოლიტიკურ თავისუფლებაზე, ის ამბობს სულიერ თავისუფლებაზე და ის მთელ სოფლიოში იწყებს ქადაგებას. უკვე მისი ამ ზეცად ამაღლების შემდეგ მის მიერ დაარსებული ეკლესია მთელ სოფლიოში ვრცელდება ქრისტიანობა და მიუხედავად იმისა, რომ ქრისტიანობა გავრცელდა რომის იმპერიაში ყველგან, მაინც ეს ქრისტიანები იყვნენ უმცირესობაში. და შესაბამისად, თქვენ ყველა კარგად იცის და ახსოვს, რომ იყო საშინელი დევნა ქრისტიანებს. ქრისტიანებს არ ცნობდნენ, ლეგალიზაცია არ მოხდა ქრისტიანობის, ერთი უბრალო მიზეზის გამო, რომ ქრისტიანები უარს ამბობდნენ იმპერატორის, როგორც კერპისადმი თაყვანისცემას. რომის იმპერიაში იყო ესეთი წესი, რომ იმპერატორი იყო ერთდროულად როგორც ასე ვთქვათ, პოლიტიკური ლიდერი, ასევე რელიგიური ლიდერი. ქურუმიც იყო და კერპიც იყო, ღვთაება იყო. ამიტომ აქ იყო ესე ვთქვათ, ესეთი პოლიტიკური სახელმწიფო კანონი იყო, რომ ყველას შეეძლო ნებისმიერ რელიგიის აფსარებელი ყოფილიყო, მაგრამ ამავე დროს ის უნდა მისულიყო და თაყვანი ეცა ღვთაებისათვის, იმპერატორისთვის, როგორც თავის ღვთაებისათვის და კერპისთვის მსხვერპლი უნდა შეეწირა. და ქრისტიანობა გეუბნება, რომ არავის არ შეწირო მსხვერპლი ღმერთის გარდა. ამიტომ ქრისტიანები გამოცხადებული იყვნენ პოლიტიკურ ასე დამნაშავეებად და მათ დევნიდნენ და ყველაფერი რაც იყო და სიმართლე და ტყუილი რაც აბრალებდნენ, სილსწამებდნენ და დევნიდნენ და აი საშინელი დევნა იყო ხოლმე ქრისტიანების. აი ესე იგი ფიზიკურად აი ეს მოწამეთა ასე ვთქვათ ისტორიები, რომ ვიცით, ათასობით ადამიანს აწამებდნენ ხოლმე ერთჯერზე და აი რა არის საინტერესო, რომ იქ რასაკვირველია, მათი მსოფლმხედველობა ის იყო სრულად ასე ვთქვათ ანტიქრისტიანული, წარმართული და ებრძოდნენ ამ ქრისტიანობას. და ეს ერთი მუჭა ქრისტიანები კი არ განადგურდნენ, გამრავლდნენ და თავის მტრებს ისინი ასე ვთქვათ სიკეთით უხდიდნენ. აი მაგალითად შავი ჭირი რომ გავრცელდებოდა რაღაც სხვა ეპიდემია, უვლიდნენ, დადიოდნენ და ამ წარმართებს, თამართო თავის ქრისტიანებს კი არა, ამ წარმართებთან მიდიოდნენ, პატრონობდნენ და გაოცებული იყო ხალხი, რომ ეს ვინ არიან ეს ხალხი, როდესაც ჩვენ აი ესეთ სიძულულით ვექცევით, ესენი ჩვენ ასეთ სიკეთით გვიხდიან. და გააოგნა ამან, ესე იგი, ესენი და ძალიან გაჭირებაში ცხოვრობდნენ, მაგრამ მათში იყო წმენა, მათში იყო სიყვარული და მოხდა რა, რომ სამი საუკუნის მანძილზე ცეცხლით და მახვილით ესე იგი ცდილობდნენ ამოეძიყვათ ქრისტიანობა, უზარმაზარი იმპერია, რომელიც მაშინდელ მსოფლიოს აზანზარებდა. და მოხდა რა, რომ სამი საუკუნის შემდეგ, მეოთხე საუკუნის დასაწყისში, სრულიად შეუიარაღებელმა ხალხმა, არავითარი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ბრძოლის გარეშე, ყოველგვარი ბრძოლის პოლიტიკური და შეიარაღების გარეშე, ესე იგი შეცვალა რომის იმპერია, წარმართული იმპერია, ქრისტიანული ბიზანტიის იმპერია. ეს მოხდა სასწაული ღვთის, მაგრამ მოხდა იმიტომ, რომ ეს ქრისტიანები იყვნენ ბოლომდე ქრისტეს ერთგული. და მე მინდა გითხრათ, რომ მთელი ჩვენი ისტორია იყო ზუსტად ეს მოწამეობა. აი იქ რომ დამთავრდა რომის იმპერიაში, მე საქართველოში გაგრძელდა, იმიტომ რომ ესეთი მოწამეობის ისტორია, როგორც საქართველოშია, ესე განუწყვეტელი არ არსებობს მთელ მსოფლიოში, არსეთ ქვეყანაში არ იყო. და რეალურად ჩვენ ვართ აი ეს მოწამეერი. აი წმინდა ილია მართალი ამბობს, რომ ქრისტე ჯვარს ეცვა ქვეყნისათვისო და ჩვენ ჯვარს ვეცვით ქრისტესა. მთელი ჩვენი ისტორია იყო აი ქრისტესათვის ჯვარსა. და რას ნიშნავს ეს, რომ ჩვენ შევინარჩუნეთ აი ეს წმენა, შევინარჩუნეთ აი ეს სიყვარული და რასაკვირველია აი ამან გაგვაძლებინა. ჩვენ ძალიან საზოგადოებას შორის, ადამიან საზოგადოებაში, ადამიანებს შორის, მე არ ვამბობ ოჯახის წევრებს შორის და ნათესავებს შორის, მთელ საზოგადოებაში იყო ერთსულოვნება, სიყვარული, იშვიათი გამონაკლისები იყო ესეთი
სიძულვილი, გაუტანლობა იყო ამის მაგალითებიც, მაგრამ იშვიათი იყო. დღეს ეს მაგალითები გახდა ხშირი, იშვიათია სიკეთის გამოვლინება. ანუ მიზეზი არის არა იმ ობიექტურ გარემოში, რომელშიაც ჩვენ ვცხოვრობთ. ხო, მე მინდა ვთქვა, რომ დღეს დევნა ეკლესიისა უკვე არ არის ფიზიკური, არის ესე ვთქვა, აი ესეთი ინფორმაციული ომია. იმიტომ რომ რატომ? ამასაც თავისი მიზეზი აქვს. ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ბიბლიაში წერია, რომ ბოლო ჟამს გამრავლდებიან ცრუ მოძღვარნი და ცრუ წინასწარმეტყველნი. ეს ასეთი წინასწარმეტყველება არის ბიბლიაში და ჩვენ ვხედავთ, რომ აი დღეს მსოფლიოში არის უამრავი სწავლება. უამრავი ცრუ სწავლება, რომელიც და უმრავლესობა ამადგან, უმრავლესობა უპირისპირდება რწმენას, განსაკუთრებით ქრისტიანობას. და ესეთ თელსოფლიოში ეს ათეისტური, ასე ვთქვათ, ეს თავისუფალი აზროვნება გახდა ძალიან მოდური. და დღეს საზოგადოების გარკვეულ ნაწილს გონია, რომ ეს არის პროგრესი. გონია, რომ ეს არის რაღაც, ანუ ეკლესია კი ძალიან დიდი დამსახურება, მაგრამ ეს იყო წარსულში. ქრისტიანობა კი ეს ძალიან დიდი კულტურა შექრა, მაგრამ ეს იყო წარსულში. დღეს ეს არის, ასე ვთქვათ, ახალი დრო. დიახ, ეს არის ახალი დრო. რომელსაც ქვია უცხოურ ენაზე მოდერნი, ნიშნავს ახალს, მოდერნი ნიშნავს ახალს, ახალ დროებას, რომელიც იწყებს სწორედ აი ამ, თუ შეიძლება ითქვას, უღმერთობის ეტაპი დგება, რაც არის ნაწინასწარმეტყველებით. ახლა ისეთ ქრისტიანულ ქვეყანას, როგორც საქართველოს, არც ასეთი პატრიარქია, ასეთი განახლება დაიწყო, ფერისვალება დაიწყო, ნუ რასაკვირველია, ეს ძალა პირველ შეიხება. პირველად პირველ რიგში ხედავს და ხედავს ამაში, იცით, აი ჩვენთან სამწუხაროდ აი შეცდომილი ჩვენი საზოგადოების წევრები, აი რომელიც ამ იზიარებენ აი ამ შეხედულებას, ესე ვთქვათ, ასე ათეისტურ შეხედულებას, ისინი ამბობენ, რომ აი დიახ, აი ეკლესია არის დემოკრატიის შემოფერხებელი, რომ ეკლესია არის პროგრესის შემოფერხებელი, რომ ეს არის რაღაცა, ესე ვთქვათ, უბრალო ძალა. ამ დროს მთელი მეცნიერება და კულტურა კაცობრიობის ისტორიაში მისი განვითარებას ხელი შეუწყო ქრისტიანობა. ქრისტიანული რელიგია იყო, რომელმაც აი დასაბამი მისცა იმ მატერიალ, ესე მეცნიერულ ტექნიკურ პროგრესს, რომელიც არის დღეს მსოფლიოში. და მე თვითონ დასცილდა, ესე იგი, აი ამ ქრისტიანობას და ამით მხოლოდ და მხოლოდ უძღებიშვილის მდგომარეობაში აღმოჩნდა ის. მამის სახს დასცილდა და შედეგი ძალიან ცუდია. შედეგი არის მაინც ძალიან დიდი კატაკლიზმები, ქაოსი, რასაც ჩვენ ხედავთ. და რაც თავარია, სიყვარული დაიშლიდა ადამიანებში, აღარ არის სიყვარული, ადამიანები არიან ძალიან გაციებული და ამიტომ მატერიალიზმი, მატერიალისტური ცხოვრების წესი ადამიანს ბედნიერებას ვერ მოუტანს. სულიერების გარეშე ადამიანი ძალიან, ასე ვთქვათ, სიხარულს კარგავს. და მე მინდა ვთქვა, რომ დღეს არ არის გასაკვირი, რომ ჩვენ გვაქვს ასეთი წინააღმდეგობები. გასაკვირველია, ეს არის იმ ძალების მიერ, ვისთვისაც ეკლესია და ქრისტიანობა ეს არის გასული ეტაპი. ისინი ფიქრობენ, რომ ეს უნდა აღმოიფხვრას, ეს უნდა შეიცვალოს და ადამიანები თანამედროვე ცხოვრების წესზე უნდა გადავიდნენ. თუმცა მინდა ძალიან მნიშვნელოვანი რამ უთხრა ჩვენ საზოგადოებას, რომელიც მე ვფიქრობ, დაეხმარება აი ამ, ასე ვთქვათ, სრულ ინფორმაციის დაძლევაში. ეს გახლავთ ის, რომ ამერიკაში და ევროპაში აი ეს, ასე ვთქვათ, ასეთი ათეისტური იდეები, უღმერთობის სულისკვეთება შევიდა ჩიხში. ამერიკელები და ევროპელები ხვდებიან, რომ ასეთი ცხოვრების წესი, ქრისტიანობისგან დაცილების ცხოვრების წესი იწვევს ძალიან ბევრ უხერხულობას. ერთი, ასე ვთქვათ, ზნეობრივი ცხოვრების წესი საერთოდ აღარ არსებობს. ყველას რაც უნდა, ისე უნდა აკეთოს, როგორც უნდა, ისე უნდა იცხოვროს. აღარ არსებობს, ასე ვთქვათ, რაღაცა აი სიყვარული, სითფო ადამიანებს შორის დაიკარგა ეს ყველაფერი და შესაბამისად უკვე განგაშია იქ რაღაც ნაწილში, უკვე რაღაც ნაკითხ საზოგადოებაში, განათლებულ საზოგადოებაში და ესე ვთქვათ, სულიერ ადამიანებში გაჩნდა შიში, რომ იღუპება დასავლური სამყარო და დაიწყო მოძრაობა ტრადიციული ფასეულობებისაკენ. აი ახლა ფრანკფურტის ბაზრობაზე რომ ჩატარდა, ესე ვთქვათ, ის ბაზრობა არის ყოველწელი წელს ფრანკფურტში და მთელი მსოფლიოდან ჩადიან. ეს არ არის მხოლოდ წიგნის, ესე ვთქვათ, ლიტერატურის ჩატანა, ეს არის მთელი კულტურის ჩატანა სხვადასხვა ქვეყნების და გასულ წელს მასპინძელი ქვეყანა იყო საქართველო.
ძალიან ფართოდ გააცნეს, მაგრამ მარტო გერმანელებს არა, იქ ჩადის ყველა ქვეყნის, ასე ვთქვათ, საინფორმაციო საშუალებები და ეს გადაიცემა მთელ სოფლიოში. ანუ მთელ სოფლიოს ამ შემთხვევაში მასპინძელი ქვეყანა იყო საქართველო. ამიტომ ქართული კულტურა, არა მარტო ლიტერატურა, ხატრობა, მუსიკა, სხვადასხვა სამეცნიერო მიღწევები, ყველაფერი ეს წარმოდგენილი იყო და გაოგნებული დარჩნენ ეს უცხოელები, როგორი მაღალი კულტურის ქვეყანაა და ერთ-ერთმა ცნობილმა კალბატონმა ლიტერატურმა კრიტიკოსმა წაიკითხა სამოსელი პირველი, გერმანულად იყო თარგმნილი და თქვა, რომ ესო არისო არა თუ საქართველოს თანამედროვე მსოფლიოს კლასიკოსი არის. და ამ ნაწარმოების მიხედვითო ერთი რამ ჩანსო, რომ ეს არის ქვეყანაო, სადაც ლიტერატურის საკრალურობის განცდა ჯერ კიდევ ცოცხალია. ჩვენთანო ეს უჭირთო ამის აღქმაო. და ეს არის ქვეყანაო, რომელიცო, ესე იგი, რომლისთვისაც კულტურა და ლიტერატურაო, ეს იყო გადარჩენის საშუალებაო. და ბოლოს წერს ესეთ რამეს, რომ ეს არის ქვეყანაო, სადაცო სამწუხაროდ დღესო თავგანწირვაო, რაც იდეალისტვისო, უკვე დამაჯერებლობას კარგავს სოფლიოშიო, მაგრამ საქართველოს გარდაო. ანუ იქიდან ჩანს, რომ საქართველოში კიდევ არის ეს ფასეულობები, თავგანწირვა, ესე იგი კულტურის სიყვარული, საკრალურობა. საკრალურობა ნიშნავს, ესე იგი, სიწმინდის განცდას, საიდუმლოს განცდას, იდუმალების განცდას, რაც ქრისტიანობა მოიტანა და ნოსტალგია გაჩნდა უკვე დასავლურ სამყაროში. ამის მხრივ და ისინი ხედავენ, რომ ამ მხრივ ყველაზე მეტად მსოფლიოში, ქრისტიანულ სამყაროში, მათ შორის მართლმადიდებელ სამყაროში, ეს შენარჩუნებულია საქართველოში. და აქეთ იყურებიან, ჩვენი იმედი აქვთ. ასე რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ აი ეს უკვე უმერთობის სულისკვეთება ჩიხში შედის, თანდათანობით ჩიხში შედის. ყოველ შემთხვევაში იმ ჯანმრთელი საზოგადოებისთვის უკვე ეს მიუღებელია და ცდილობენ დაუბრუნდნენ ქრისტიანობას და ამბობენ, არ ვიცით რამდენად შევძლებთო. და თქვენ გაქვთ ამის შანსი, ჩვენ გვეუბნებიან ქართველი. ამიტომ მე მინდა ჩვენ საზოგადოებას ვუთხარო, პირიქით, დღეს მთელი მსოფლიო ცდილობს დაუბრუნდეს ამ ფასეულობებს და შესაბამისად ის, რაც საქართველოში ხდება, ეს არის ღვთის განგებით. ის, რომ პატრიარქი 4000 წელი ამას აკეთებდა, ეს დიდი ღვთის საიდუმლოა, იმიტომ რომ ასეთი, როცა მთელ მსოფლიოში არის ესეთი ღვარცოფი, აი მოღვერთობის, აი მდინების საწინააღმდეგოდ სვლა, ეს არის გმირობა, უბრალოდ გმირობა. სულ რო არ წაგლეკოს მარტო ერთ ადგილზე რო გაჩერდა ესეც და ჩვენ ნელ-ნელა გადავაადგილდებით საწინააღმდეგო მიმართულებით. და მე მინდა ვთქვა, რომ დღეს საქართველოს მოსახლეობამ უნდა გააცნობიეროს ერთი რამ, რომ იგი მოწყდა ტრადიციულ ეროვნულ თვითყოფადობის, იდენტობის მთავარ საფუძველს. რა იყო ჩვენი იდენტობა? ჩვენი იდენტობა იყო რწმენაზე დაფუძნებული სამშობლოს სიყვარული. სამშობლოს სიყვარული რწმენის და სულიწმინდის მადლის გარეშე უძლურია, ვეღარ ერევა ბოროტებას. ბოროტებას ერევა ღმერთი. ჯოჯოხეთი შემოსრა ქრისტე. და თქვა, რომ ვინც ჩემთან ერთად იქნება, ისიც შემოსრავს ჯოჯოხეთს. ჩვენ ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ ჩვენ დავცილებულიყავით, ესე იგი, ღმერთს. და ამის შესახებ არსებობს არჩეულებრივი ლექსი აგაკი წერეთლის, რომელიც არ იყო ცნობილი. ეხლა დაიბეჭდა პირველად, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, რუსეთის ამ მეფის რუსეთის დროს ეს არ დაიბეჭდება, არც გამოაქვეყნებდნენ, არ შეიძლებოდა, იმიტომ რომ ეს კრიტიკაა რუსეთის. და კომუნისტური რეჟიმის დროს იქ ქრისტიანული ქადაგებაა და ამას არ გამოაქვეყნებდა არავინ. და წინარსი ესეთია, რომ ღვთისმშობელი, ესე იგი, ბროლის თითის ტარზე აქსოვს ლალის ძაბს, რთავს უბრალოდ, რომ მოუხსოვოს საქართველოს ყვარტი. და უცებ ეს თითისტარი იწყებს უკუღმა ტრიალს. და მასთან ერთად არიან ნინო, თამარი და ქეთევანი. და
ყველა შეწუხებულია და მიმართავენ მაცხოვარს, რომ რა ხდება, რატომ არ ირთვება ძაფი, რომ მოიქსოვოს პარტი, ესე იგი, საქართველოს. და მაცხოვრეობა, რომ მიზეზი ის არის, რომ ერი დამცილდა მე, დაცილდა წმენას ეკლესიას. დედები ცდილობენ, უთხრან, რომ აი ავტოკეფალია გაუქვთ ქართულანაზე, წირვალოცვა არ არის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, უამრავი რამ უარყოფითი მოხდა და ეკლესიის დევნა. მაცხოვრეობა მართალია, მაგრამ აი თათრების შემოსევის და აწიოკების დროს ხო გაუძელით? ეხლა რატომღა ჩვენ დავყარეთ ფარხმალი? მე ხო ვიეცი, ცნება ეძიებდეთ და პოვოთ. აბა კიდევ ერთხელ მოინდომონ, კიდევ ერთხელ ითხოვონ უფლისგან შეწევნა, თუ არ მიიღო. და მაშინ ღვთისმშობელი ეკითხება, ხო და ამიტომ მეო, რომ მე დამცილდენო, ჩემი ერი დამცილდა მეო, მეო იობის განსასწრების გამოუგზავნე. და თუ და ღვთისმშობელი ეკითხება, კიდევ დიდხანს გაგრძელდებაო ეს განსასწრებიო და არაო მაცხოვრეობა. მას იხსნის ღვთისმშობელს ეუბნება შენი ფარიო. ანუ ღვთისმშობლის ფარველობა გვიხსნის ჩვენ, მაგრამ ღვთისმშობელმა რომ ვიხსნას, ჩვენ უნდა მივმართოთ მას. აი 2001 წელს იყო ასეთი გამოცხადება ერთ-ერთ ქალბატონს ჰქონდა, მორწმუნე ქალბატონს, რომ ღვთისმშობელმა ბრძანაო, რომ ამიშენე ტაძარიო და მევედრეთ მე და გადარჩებით, გადაგარჩეთ. ანუ ჩვენ თუ არ ვევედრეთ ღვთისმშობელს, ჩვენ თუ არ დაუბრუნდით დედა ეკლესიას, ჩვენ თუ არ გავერთიანდით, ეს ყოველთვის ბოროტება გამოიმარჯვებს საქართველოში. როგორც გარედან მოსული ბოროტება, ასევე შიგნით ის ადამიანები, ვინც ნაკლებად სულიერნი არიან, ნაკლებად ესე ვთქვათ არიან ღვთისგზაზე, ისინი სწორედ გამოიმარჯვებენ და ისინი იქნებიან, თუ ერი არ გამთლიანდა. ღმერთის მადლით საქართველოს ფეხზე დადგება. უბრალოდ უნდა დაუბრუნდეთ უფალს და დაუბრუნდეთ დედა ეკლესიის წიაღს. და ეხლა აი ეს ღვთისმშობლის სიღვთომლობის დღესასწაული, ეს არის ზუსტად ის, რომ ქართველმა ერმა უნდა თქვას, რომ მე როგორც უძღები შვილი დავცილდი უფალს, დავცილდი ჩემს დედას და მე უნდა გადავდგა ეს ნაბიჯი. მე რა რომ ვთქვათ, მშიერი ვარ, მე რა რომ სნეული ვარ, აი ზუსტად მასთან უნდა მივიდე და ის გამკურნავს. თან ყავს შენ ღვერთისგან გამოგზავნილი მართლაც საოცარი მწყემსი კეთილი ჯვარცმული ჩვენთვის, ჯვარცმული, აი დაიღალა ჩვენი ცოდვების გამო, ჩვენი ცოდვების სტარების გამო დაიღალა, მაგრამ არ წყვეც საქართველოსთვის ზრუნვას. აბა გვინახია ჩვენ შემთხვევა, რომ პატრიარქს, ესე იგი, ვინმესთვის საყვედური ეთქვას. არ არსებობს. ყველა ძალიან, ესე იგი, ისევ და ისევ მიმტევებლობით, ისევ და ისევ სიყვარულით ყველა ადამიანს და ეს ჩვენ ცოდვებს ატარებს უწმინდესი და ჩვენ თუ არ მისგვერდში დავდექით და არ შეუმსუბუქეთ ეს ტვირთი, ჩვენვე დაგვაკლდება ეს ენერგია. და ჩვენვე დავიჯებით ჩვენ შობლის უპატივცემულობის გამო და ამიტომ ნუ მივაქცევთ ყურადღებას აი ამ სხვადასხვა ცნელობას, რომ ეკლესიაში ჩვენი მისვლა დააბრკოლონ და პირიქით მივიდეთ დედა ეკლესიაში. ისიც არის ნათქვამი სახარებაში, რომ შეიძლება მოძღვარი რასაც გეტყვის სახარებისეულს ყველაფერი შეასრულეო, მაგრამ თუ ის არ მოიქცა სწორათო, იმას ნუ მიბაძაო. სახარებაში წერია მაცხოვარი გვეუბნება, ანუ გვაგვაფრთხილა, რომ შეიძლება ადამიანი შეცდეს სასულიერო პირის, მაგრამ ეს არ უნდა გახდეს საფუძველი, რომ ჩვენ ღმერთთან არ მივიდეთ და მის მიერ დაფუძნებულ ეკლესია. ჩვენ ეკლესიაში რომ შევდივართ, ღმერთს უერთდებით. ღვთის, თქვა საერთოდ ეკლესია ნიშნავს ქრისტეს სხეულს და ყოველი წევრი ეკლესიის ამ ორგანიზმის ნაწილია. ჩვენ გაერთიანებული ვართ ღმერთთან, რაც ქვია არ მივიდეთ. ეს ჩვენ განუყოფელი ვართ ღვთისაგან, თუ წამს, თუ მონათლულები ვართ. აი ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ღვთისმშობლის სიღვთომილობა აღნიშნოთ და მე აი პატრიარქის კუთხეებით მან თქვა, რომ ყველანი გავერთიანდეთ მახათას თაზე ივერიის ღვთისმშობლის ხატის სახელობის სავანის მშენებლობაში და იქ იქნება საგანმანათლებლო ცენტრი, რომელიც აღადგენს მთავარს განათლებას. ოღონდ აი დღეს ძალიან ბევრი ლაპარაკია განათლებაზე, მაგრამ განათლება თუ არ ეფუძნება სულიერებას, ასეთი განათლება შეიძლება აბოროტების სამსახურში არ მოშდეს. პავლე მოციქული ამბობს: სოდნა განალაღებს. ამ შემთხვევაში სილაღე, როგორც ესე ვთქვათ, ესეთი სითამამე, როგორიც ცით, აი მოურიდებლობა,
თქვათ ესეთი კადნიერება, არასწორი კადნიერება, ესეთი სითამამე, ესეთი აი უტიფრობის ტიპის სითამამე, როცა ადამიანი ამ პარტავნებაში ვარდება. ხო, სიყვარული აღაშენებს. ანუ სიყვარულზე დაფუძნებული ცოდნა, კარგი. ანუ ჩვენ სულიერების გარეშე რო ცოდნა გვაქვს მიღებული, აი ეს ცოდნა სახიფათოა და ასეთი განათლებული ადამიანმა შეიძლება ასეთმა განათლებულმა ადამიანმა შეიძლება ბოროტება ჩაიდინოს. მაგრამ სიყვარულზე დაფუძნებული განათლების მქონე ადამიანი ბოროტებას არ ჩაიდენს. ამიტომ დღეს მინდა კიდევ ერთი რამ თქვა, რომ დღეს ადამიანები როცა ლაპარაკობენ გაჭირვებაზე, მათ უნდა პირველ რიგში დაფიქრდნენ და იფიქრონ, რომ არსებობს კიდევ უფრო დიდი გაჭირვება, რომელსაც ქვია სულიერი გაჭირვება, სულიერი სიღარიბე. ამიტომ ცით რა, შეიძლება ადამიანი ფიზიკურად იყოს ღარიბი და სულით იყოს მდიდარი. და მაშინ ეს ფიზიკური სიღარიბეს შეუმჩნეველი ჯერ ერთი გასაძლისია და თან მალე დაძლევს თვითონაც. გამოვა ამ კრიზისიდან და დღეს არის კულტი სიმდიდრის. ქრისტიანობა არ ერწვის მიწიერ კეთილ დღეობას. დავით აღმაშენებლის დროს და თამარის დროს ყველას დიდი წმინდანები იყვნენ მეფეები და ქრისტიანულად გამწმინდა ერი და მომატერიალურადაც. ქრისტიანობა მატერიალურ კეთილ დღეობას არ ეწინააღმდეგება, მაგრამ არ შეიძლება კერპად გავიხადოთ სიმდიდრე. სიმდიდრე მოყვება სულიერ ჯანს არის. მოყვება ამას ყველაფერს. მაგრამ თავარია სულიერება, ასე წერია სახარებაში უპირველესად ეძიებდეთ სასუფეველსა ღვთისასა და სიმართლესა მისა და ესე ყოველი შეგეძინოს თქვენ ამ გზით, შენ ყველაფერი რაც საჭიროა სიცოცხლისათვის, არა მარტო სულიერი ხორციელის ადამიანის სულისა და სხეულის ერთობლიობა, პიროვნება არ არის მარტო სული, სხეულიც არის და სხეულზეც უნდა ვიზრუნოთ და მაცხოვარი კურნავდა და აპურებდა და დღეს დღევანდელ სახარებაში ნათქვამია, რომ მშიერი ვიყავი და მაჭამეთო მწყურვალე ვიყავი და მასვითო უცხო ვიყავ და შემიწყარე, შიშველი ვიყავ და შემოსეთ, სავანტყოფოში ვიყავ, იმაში სხეული ვიყავი და მომხედე, პატიმარი ვიყავი და მინახულეთო და ესე იგი რაცო ერთი მცირეთაგან როდის ვიყავ ეს მაცხო უფალოო და რაც ერთი მცირეთაგანს გაუკეთეთ მე გამიკეთეთო. ანუ ხორციელზე ზრუნავს უფალი ადამიანის ხორციელზე, მაგრამ საქმე ის არის, რომ მიზანი ჩვენი სწორედ არის სულიერი სიმდიდრე, რომელსაც მოაქვს ყველა დანარჩენი და ეს სიღარიბე სულიერი სიღარიბის შედეგია. დიახ, ძალიან დიდი მადლობა და თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით მე ჩაგეკითხებით ახლა ამ კითხვასთან დაკავშირებით, ამ პასუხთან დაკავშირებით, რომ ანუ ადამიანები ძირითადად ვინც შორდებიან დღეს ეკლესიას, ძირითადად მიზეზი ის არის, რომ უმრავლესობის მიზეზი, რომ თავ მათი დაბალი აზროვნებიდან გამომდინარე, რომ ამბობენ, რომ ის სიტყვაზე ვიღაცა სასულიერო პირის სიტყვაზე მატერიალურად უზრუნველყოფილია, ან ასე შემდეგ და არ უწონებენ ამ საქციელს, რაც არის ეს მიზეზი რა, ადამიანებში არსებობს ეს, რომ ანუ ძმას რო აქვს მეტი იმიშურს ხოლმე ეხლადაც, რომელიღაც სასულიერო პირს რო აქვს მეტი აუცილებლად შეშურდება, რომელიც მისთვის უცხოა, ხო? ეხა ეს ლოგიკური არის, ხა ძმას მისი შეშურდა და ეხა რა მოხდა, რომ სიტყვაზე ამაშეთან რა არის ისეთ გარკვეულწილად ადამიანს სუსტია ღმერთთან, რომ ვერ მიდის, მე უფრო იყენებს იმ შემთხვევას, რომ რაღაცა იქ დიახ, აი რაღაცამ გამართლოს თავი რაღაც, თუ აი მე იმიტომ არ მივიდივარ ღმერთთან, რომ აი მამაოს ყავს რაღაც მანქანა, სიტყვა ეს ძალიან დაბალი აზროვნების მქონე ადამიანის თვითონ რაღაცა კითხვაც არის და თავის თავში ის აზროვნება, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ რა ეს საბაბი არ მივცეთ. მერე შეიძლება დაიწყონ ის, რომ სიტყვაზე რატო ქუდი არ გაფარია და მაინ მაგის გამო მაინც მოგდონ შარი, იმიტომ რომ მას თვითონ არ უნდა რომ დაადგეს წორგზას და უბრალოდ აი ამას ირჩევს. და ამას იყენებენ ის ადამიანები, ვინც მასზე უფრო კარგად აზროვნებენ, შედარები და ეკლესიას პრობენ და ამ ადამიანებს იყენებენ ეკლესიის ტრებად, რაც შემდეგ ძალიან სავალო მდგომარეობა ვითარდება, ისე ამ ადამიანებისათვის სუიციდები და რეიბით არამთავრებენ ეს ადამიანები, ვინც ესე კრიტიკულად არიან განწყობილი ეკლესიისადმი. მაგრამ ეკლესია ამ შემთხვევაში ჩვენ აზომები თუ არსებობს, მე უფრო და ჩვენც რა არის, აი მე ხშირად ვერ ვაგებინებ ხოლმე ადამიანს, რა ისიცით, რომ თქვენ რო თქვით წეღა, რომ გეცოდებოდესო, ეხლა იმ ადამიანს, რომელსაც გრძნობა არ აქვს იმისა, რომ სიტყვაზე ჩემს გვერდით შეიძლება ვიღაცამ შეერი იძინებდეს და მე მქონდეს $2,000,000, ხო? ამ შემთხვევაში ეს ადამიანი ყველაზე საცოდავია, აი მეტი რაღა უნდა დაუშავდეს, ხო?
აი მას ვერ ვაგებინებ. ანუ ესენი უყურებენ, რომ აი ყველაზე ბედნიერია ეს ადამიანი, რომ ამას ფული აქვს რაღაცა და აი რატომ უნდა კონდეს და განეკითხავენ რატომ უნდა იყოს ბედნიერი. სიტყვაზე თუ ამით არის ბედნიერი ხო მით უმეტეს ამდენად უბედურია, ხო? რომ სხვას რო ვერ ამჩნევ და შე რო ესე ცხოვრობ, ხო? გაჭირებულს რო ამჩნევ და ვერაფერი. ანუ ჩვენთვის ის უფრო გაჭირებული ეკლესიური ადამიანის ხედვით ვიდრე ვიღაც გაჭირებული მართლა აი ეს გაუსაძლესი რომელიც შეერი იძინებს, იმიტომ რომ ეკლესიური ხედვა მაინც ხო ის არის, როცა შე რაღაც სიმდიდეს ჩაიბღა უჭები და სხვას არ აძლევ, ეს არის ეკლესიურის ყველაზე დიდი გაჭირებული ადამიანი, ეკლესიასათვის ითვლება ის, ვინც ვერ ელოდოს იმ სიმდიდრეს, ხო? მიჯაჭოლე. დიახ, ამას ვერ ვაგებინებ, იმიტომ აი ხშირად მეკითხებენ ხოლმე ის სასულიერო პირი რატო არ დასაჯეს იქ? აი არჯის, იმიტომ რომ მეტი სასჯელი რაღა გინდა. როცა სასულიერო პირი ესეთი სიტყვაზე შეიძლება იყოს ჭყალებში ხამის პოზიციაში, რომ გახამებული რაღაცა ჩაჭიდებული, ხო სიტყვაზე? მეტი რაღა უნდა დასაჯოს, იმას უბრალოდ დროსაძლევს ვიქნებ ამან გამოაფხიზოს. ჩვენი პატრიარქი ამ შემთხვევაში ძალიან შემდობი არის და აი ძალიან ადამიანთ მოყვარე არის და ბევრ დიდ შანსს აძლევს, ბევრ ძალიან შეიძლება ცუდ და უღირს ადამიანს და ეს საზოგადოებაში ჩანს ძალიან ცოტა მწვავეთა და ცუდათაც თითქოს. ამას იყენებენ, თან ამწავებენ, აბუქებენ, ადიდებენ და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში თუ შეიძლება მეუფე აი ეს აგვიხსნა ჩვენ, რომ აი შეიძლება ვიღაც ადამიანი, რომელიც ჩაჭიდებული არის 2 მილიონს და 20 მილიონს, ხო? უფრო იმაზე გაჭირებულია, ვიდრე ვიღაცა რომ შეერი იძინებს. აი მას ვერ ვაგებინებ იმ ადამიანებს, ხო ხდებით? იმიტომ რომ ეს შეერი რო იძინებს, ეს ქემაიც მაღალი ღირსების ადამიანი არის და ის რო ესეთი დახამებული ის თან ხوارწაიღებს ამ ყველაფერს. ამ შემთხვევაში ბოდიშვილთით გამიგზელდა, მაგრამ აი თქვენთვის რატო აი როდის ყოფილა მისაღები, ისო სიტყვაზე ნებისმიერ სასულიერო კრიზზე თუნდაც უთქვა თქვენთვის რა ესეთია და უბრალოდ გეცოდეთ, აი მეტი რაღა უნდა ფიქრო რა. ამ შემთხვევაში ხო არის ხო ეს მომენტი, ხო? ეს აბკოლებს ბევრ ადამიანს, მაგრამ აი ეს ხედვა არა აქვს, რომ გაითვალისწინო, რომ შეიძლება ეს კი ესე არის, მაგრამ მეტი, აი ამაზე მეტი რაღა უნდა მოვიდეს ადამიანი რისთვის გაჩდა და რას ეწირება. ან რა გახდა მისთვის თავი. მე მინდა ჩვენს საზოგადოებას აი უთხრა ერთი რამ, რომ დღეს ეკლესიის წევრის ჯვარი არის ძალიან მძიმე. მე ვამბობ ნებისმიერი პიროვნება იქნება ეს სასულიერო თუ საერო პირი. ანუ ეკლესიის წევრი არანომინალური ან არა მხოლოდ მონათლობით, არამედ წევრი, რომელიც თქვათ, აი ცდილობს ქრისტიანული ცხოვრების წესი აღასრულოს, ეს არის ლოცვა, ეს არის მარხვა, ეს არის აღსარება, ზიარება და უამრავი რამ, ქველმოქმედება, ზრუნვა, ასე ვთქვათ, აღშენებლობაზე, სხვადასხვა სიწმინდეების თაყვანის სემაზე, გაჭირებული ადამიანების მიმართ ყურადღებაზე, ეს ძალიან დიდი თუ შეიძლება ასპარეზი აქვს ქრისტიანს მოღვაწეობის და ვალდებულებები ძალიან ბევრი აქვს აი დღევანდელი სახარება. თავგანწირვა თუნდაც, ნუ უამრავი განწირვა და ძალიან სულ მუდამ უნდა გახსოვდეს შენ გვერდზე მყოფი ადამიანი და ზრუნავდე მას. და სასულიერო პირის ჯვარი გაცილებით უფრო მძიმეა. იმიტომ რომ არის ასეთი, ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ითქვას ეს მისტიური ასეთი მდგომარეობა, როდესაც ღვთის მსახური მოძღვარი ლოცულობს თავისი მრევლისთვის, დიახ, აძლევს მას შენდობას, ის ამ მრევლის ასე ვთქვათ, ტვირთს ატარებს, მის სოდვების ტვირთს ატარებს, საკუთარ ჯვართან ერთად მათ ჯვარსაც ატარებს. ძალიან მძიმეა სასულიერო პირის ჯვარი. ძალიან მძიმე. და მოდით ახლა შევხედოთ მეორე მხარეს. დღეს თანამედროვე საზოგადოებაც გაუბედავად მიდის ეკლესიაში. და ვინც მიდის, ისიც რომ თქვათ არ მოხდეს მათი ღვთისმსახურების გზაზე დაყენება, წარმოიდგინეთ, რომ ჩვენი აი იმ უღმერთობის ვითარებაში, როდესაც სულ ყველგან ლაპარაკია რაღაცა წმენისადმი საწინააღმდეგო ვრცელდება, ასე ვთქვათ, შეხედულებები, განსაკუთრებით აი
დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ საზღვრები გაიხსნა და ძალიან ბევრი სხვა სამხედველობის რელიგიური თუ არალიგიური ჯგუფები შემოდიოდნენ და ისეთი ეკლესია მაინც რომ მოქმედებდა სოფელში, ის სოფელი მეტნაკლებად დაცული იყო. ახლა ეს რიცხვი სამღვდელოების უცებ მაღალი ხარისხის ვერ შეიქმნებოდა. იყო ჩვეულებრივი, აი ჩვენი საზოგადოებიდან მოსული ადამიანები და ბუნებრივია, რომ როდესაც ისინი ლოცულობენ ერისთვის, ეს ჯვარი ძალიან მძიმეა. ეს ჯვარი ძალიან მძიმეა და მე მინდა უთხრა საზოგადოებას, რომ შეიძლება ზოგიერთ სასულიერო პირის შეცდომის მიზეზი და დაცემის და ეს უძურების მიზეზი ის არის, რომ ვეღარ უძლებს ამ ხელატვირთს, ის ამ საზოგადოების ტვირთსაც ატარებს. და შესაბამისად საზოგადოებამ უნდა თვითონაც შეუსუბუქოს მოძღვარს ეს, თვითონაც უნდა მივიდეს ეკლესიაში. აი თელმა ერმა უნდა ატაროს ეს საერთო ჯვარი და მარტო ღვთისმსახურებზე არ უნდა იყოს. აი ახლა ესეთი მაგალითი რომ მოვიყვანოთ. ყველა ქრისტიანი მითუმეტეს სასულიერო პირი იბრძვიან უხილავ ბოროტ ძალასთან. და მამ ბრძოლაში ზოგი შეიძლება დაიჭრას, ზოგი შეიძლება დაიღალოს, ზოგი შეიძლება რაღაცა ვერ გაუძლოს ამ დატვირთვას და ცოტა ესე იგი განერიდოს ამ ბრძოლას და ზოგიერთები აი ეს ქრისტიანები ვთქვათ, საერთოდ არ მონაწილეობენ ამ ბრძოლაში. შორიდან უყურებენ ამ ბრძოლას და იწყება ესე იგი შეფასება. აი იმან გამარჯვა, ეს დამარცხდა, ეს კარგი მებრძოლია, ეს შენ საერთოდ არ იბრძვი. ანუ აი წარმოიდგინეთ საქართველოს ტერი შემოესია, ასეც იყო ჩვენს ისტორიაში არაერთი მაგალითი ყოფილა. და რაღაცა სირე ნაწილი იბრძვის და დიდი ნაწილი ესე იგი სერს უყურებს და ამბობს რომ ამან კარგად იბრძოლა, ცუდად იბრძოლა და სინამდვილეში შენ საერთოდ არ იბრძვი. შენ საერთოდ მიატოვე ბრძოლის ვერ და ის რომ ის ან თქვა დამარცხდა ან რაღაცა თუნდაც რაღაც არასწორად არა ღირსეულად მოიქცა, ის ხე მაინც იბრძოდა, გასული იყო ბრძოლის ველზე და რა უფლება გაქვს შენ რომ აქედან უყურებ და მას აფასებ. აი ეს არის ძალიან უცნაური და ამიტომ მე მინდა უთხრა საზოგადოებას, რომ დედა ეკლესიის წიაღში ყველა უნდა იყოს ჩართული. ეს პასუხისგებლობა ყველამ უნდა აიღოს. ჩვენ რომ მოვინათლეთ და ვართ მართლმადიდებლები, ჩვენ თქვით რომ შეუდგებით ქრისტესა, აღვასრულებთ მის ცნებებს და ეხლა იმის გამო რომ ჩვენ რაღაცნაირად გვიჭირს აი ამ პასუხისგებლობის აღება. იმის მაგერად რომ თქვათ რომ ჩვენი უძლურებაა და გვაპატიე უფალო გვაპატიე. ჩვენ თავს ვიმართლებ და ვცდილობთ რომ აი ვიღაცა ცუდად მოიქცა და აი ის იმ ასეთ უძლელთან მე არ მივალ. ასეთ ესე ვთქვათ სასულიერო პირთან რა საქმე მაქვს და ამ დროს ის სასულიერო პირი შეიძლება იმიტომ დაეცა რომ შენ არ შეუდექი გვერდში, შენ მიატოვე ის ბრძოლაში. ამიტომ დღეს ეკლესიის წიაღში ყველა უნდა გავერთიანდეთ და აი ეს პროექტი მაგათაც ვთავაზე, ეს არის ერთ-ერთი საშუალება, რომ დედა ეკლესიის წიაღს დაუბრუნდეს ქართველი ერი. და ყველა მართლმადიდებელმა, რომელიც ქრისტიანულად მონათლულია, უნდა მიიღოს მონაწილეობა აი ამ ღვთისმშობლის სავანის ცერემონიაში, რაც ნიშნავს ღვთისმშობლის თაყვანის ცერემონიაში გაერთიანებას და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს იქნება არა მარტო ტაძარი და მონასტერი, ეს იქნება საგამართლებლო ცენტრი, სადაც ჩვენი განათლება დაეფუძნება სულიერებას. სულიერი, ასე ვთქვათ, გამოცდილების საფუძველზე ჩამოყალიბდება განათლება და ჩვენ გავიხსენებთ აი ჩვენი ცხოვრების წესს, ისეთი ქრისტიანული ცხოვრების წესს, რომელმაც გადაარჩინა ჩვენი ქვეყანა და გააძლებინა. აი ჩვენ ხშირად ვამბობთ რომ აი დღევანდელ გაჭირებას როგორ უნდა გაუძლოს ადამი და გაიხსენოს ჩვენი ისტორია, როგორ უძლებდა ჩვენი წინაპარი. აი სწორედ უძლებდა იმითი, რომ იყო ღმერთთან ახლოს, სულიერად დიდარი იყო და ერთმანეთს ეხმარებოდნენ ადამიანები. დღეს არ არის ის, ხო, აი ურთიერთას სიმძიმე იტვირთეთ და ესეთ აღასრულეთ ჯული იგი ქრისტეს. აი ადამიანები უნდა ერთმანეთის გვერდში ვიდგეთ, მაგრამ ამას ზალა ჭირდება და ამ ზალას გვაძლევს უფალი. უფლის გარეშე შეუძლია, ამიტომ ეს გაჭირვებაც უფრო მტკივნეულად აღიქმება, თორე იყო გაჭირვებებში ჩვენი ქვეყანა, მაგრამ ერთმანეთის სიყვარულით გამოდიოდნენ ამ მდგომარეობიდან. დიახ, და თუ შეიძლება ბოლო კითხოს დაგისვამს, ვინაიდან იწურება სამწუხაროდ ჩვენ და ჩვენი გადაცემა. აი ამ შემთხვევაში ძალიან გვიჭირს ამ ბოლო ხანს ის, რომ ერთმანეთის ურთიერთკი არა, აი
შეიძლება შვილისთვის თუ ვერ იტვირთოს ადამიანმა, რომელიც მოგეცა ღვთისგან. აი, როგორ შეიძლება, რომ იმ ადამიანმა სიტყვაზე იტვირთოს, ის რო სიტყვაზე მე რაღაცა პრობლემა მაქვს, მე მჭირს, ან ვიღაცა, აი, უბრალოდ მრევლს, რომელიღაც დღეს არ არის, აღარ არის, აი, მე უფრო მე ვაკვირდები ამ ბოლხანს რა ასეცით, რომ ადრე იყო მრევლში სხვანაირი შეკრებები იყო, ექსკურსიები ტარდებოდა, აი, ძველი დროის ეხა 20 წელია იქვარ და მეტი და ანუ ეს შემთხვევები იყო, აი, დღეს ეს აღარ არის, მრევლი ერთმანეთს არ იცნობს, აი, სადა, ანუ ამიტომაც აი დაყო დაიყო მრევლი და იბატონა ბოროტმა რა. ამ შემთხვევაში მე უფრო პატრიარქი კი აკეთებს ყველაფერს იმისათვის, იქ ეს გვარების დალოცვა, ისო ერთმანეთი ადამიანებმა გაიცნონ, დაუკავშირდნენ, დაეხმარონ ერთმანეთს, მაგრამ არ ყოფნის ეს იმ შემთხვევაში, რომ მაინც ვერ გავთვით ისე, რომ სხვისი ჭირი იყოს, ჩემთვისაც ჭირი და არა ღობეს ჩხირი. ამ შემთხვევაში აი ყველაზე მარტივი ის, რომ ამით მოგიგო ბოროტმა, იმიტომ რომ ისინი ძალიან ორგანიზებული და ერთად არიან შეკრული და აი ერთ სიტყვაზე, ერთ არხზე რომ გადაწყდება, რომ ეკლესიას მიმართ უნდა იყოს მიზან მიმართული რაღაცა ბრძოლა, ყველა არხზე ანალოგიური რეპორტაჟები მზადდება ხომ და მაგრაბომბავენ, ერთგან აცდები, მეორეგან მაინც ნახავ იმ უბედურებას, რასაც ამზადებენ, ისევ თავისთვის ეკლესიას ვერაფერს დააკლებენ, მაგრამ მაინც ეს ცუდი ადამიანები, რომლებიც არიან მტრები ეკლესიის და ძალიან ორგანიზებულად მოქმედებენ და ეს კიდე მოქმედებს კიდე ხალხზე, ხო, ძალიან იმასკნის, აი ადამიანების ტვინებში ძალიან შეიჭრენ. აი ამ შემთხვევაში მე უფრო როგორ უნდა იყოს ჩემთვის ის, რომ აი დღეს რომ მე ტელევიზორში ადამიანზე ცუც მეუნებიან, აი ყველაზე გაუცხოება რაც მოხდა და ყველაზე დიდად რამაც დამაშორა ხმე ღმერთს, რომ ეს ჩემთვის უკვე აღარაფერი აღარ არის და ჩემი პიროვნული ტკივილი საერთოდ არ არის. მე კაცო, იმდენი დარდი მაქვს ახლა ამას უყურო სიტყვაზე, პრობლემა არ არის და შეიძლება ჩემს იყოს პირიქით ხალისი, აი ნახე როგორებია მე, იმიტომ არ დავდები ახლა 5 წელი ეკლესიაში, ნახე რა მღდელი ახლა მე იქ რა მიდა და ანუ ადამიანის სუდით მე ვხარობ ფაქტიურად და ვიკმაყოფილებ რაღაც ჩემ არასწორ გრძნობებს. ამ შემთხვევაში თუ შეიძლება როგორ უნდა იყოს აი ყველაზე დიდი ტკივილი რაც არის საქართველოს ის, რომ ერთმანეთს ადამიანებს აღარის გათიშულო. აი დედაზგებსები ხანახან ხდება ხოლმე ხა, არ უნდა იმას მიქნა, მაგრამ აი ხანახან გამოიხედები და მარტო ხარ საერთოდ რა ადამიანი და თან ის ადამიანი რომელიც აი ძალიან ბევრი მეგობარი ყავს და ძალიან ბევრი თვითონ აი ესეთი რაღაც აშკი კრავს და რაღაცა და გამოიხედები და მარტო რჩები და ვის უთხრა შენი ტკივილი ეგეც აღარიცი რა და გადაიჭედა ამ ესეთი ადამიანებიც საქართველოს. ბოდიშით რა ამას რო ვამბობ რომ როგორ უნდა გავითავისოთ სხვისი ჭირი ამ შემთხვევაში. აუცილებლად ეს არის პირდაპირ მცნება, ურთიერთარ სიმძიმე იტვირთეთ და ესრეთ აღასრულეთ ჯული იგი ქრისტესი. ადამიანები ფიქრობენ საკუთარი პრობლემის მოგვარებაზე და ფიქრობენ რომ თუ ისინი დროს დაუთმობენ სხვის პრობლემას, თამუთარ პრობლემის მოგვარებაში ხელი შეეშლა. პირიქით არის. რაც უფრო მეტად შენ განიცდი შენი ახლობლის გასაჭირს და ძალისაებ შენის აქ არ არის ლაპარაკი რომ ნუ საერთოდ შენი პრობლემაზე არ დაფიქრე და მარტო სხვაზე იფიქრო. აი რაღაცნაირად უთანაგზნო მეორე ადამიანს, ეს არის უზარმაზარი, ესე იგი ძალა, ჯერ ის ადამიანი გამხრევდება და შენ დიდრდები. აი პავლე მოციქულს აქვს ასეთი სიტყვები, რომ მაცხოვარი ამბობსო, ეს საქარებაში არ წერია, მაგრამ ეთყობა მაცხოვრის ბევრი სიტყვა არ შევიდა და მან იცოდა ეს სიტყვები მაცხოვრის, რომ უფრო დიდი ნეტარება გაცემა ვიდრე მიღება. და ეს არაჩვეულებრივად თქვა შოთა რუსთაველმა, რასაცა გასცემ შენია რაც არა დაგარო. ადამიანი ეს არის ღვთის შვილი. ადამიანი უნდა ემსგავსებოდეს უფალს. უფალი ესე იგი არის სიყვარულის გამცემი. იგი სულ მოგვანიჭებს სიყვარულს. ამიტომ ჩვენ უნდა მივემსგავსოთ უფალს და გავცეთ სიყვარული და მე ესეთი რჩევას მივცემ ჩვენ საზოგადოებას. როცა გვიჭირს, უნდა დავიწყოთ სიკეთის კეთება. აი უნდა ის თუნდაც აი სულ აი მცირედი აი ჩვენ გვერდზე ვიღაც ადამიანს რო უჭირს, მივიდეთ და რაღაცნაირად თუნდაც აი ფიქრითაც კი რო უთანაგრძნო, თუნდაც ლოცვა რო ვთქვა მისთვის, რაღაცა ტკივილი სიტყვა რო ვთქვა, აქ მარტო მატერიალურზე არ არის ლაპარაკი, აქ არის თანაგრძნობას. ის კი არა, ზოგჯერ შეიძლება ადამიანს ფული მიცე, აჩუქო, მაგრამ აი გულში თქვა რომ რაღაცა აი უგულოიშორო, ხო, რა რაღაცა, რომ არა, თანაგრძნობაა საჭირო, თანაგრძნობაა და ერთ სამეს ვიტყვი, თანაგრძნობის ძალაც აღარ არის. და ეს ძალა დაიშვიდა
როგორც მე ვამბობ, რომ სულიერი ენერგია იშლიტება ღმერთთან დაცილების შედეგად და განახლება ხდება სწორედ სულიწმინდის მადლთან შეხებით, აღსარებით და ზიარებით, ლოცვით და მარხვით. აი ამიტომ ეს დიდი მარხვა ჩვენმა ერმა უნდა შეინახოს. ძალი საერთვისისა, ზოგს შეუძლია, ზოგს არ შეუძლია, როგორც შეუძლია მივიდეს მოძღვრებთან, თანდათან რაღაცა ნაწილობრივ მაინც შეინახოს, ვისაც სრულად არ შეუძლია, რაც თავარი აღსარება უნდა თქვას და მოემზადოს აღდგომისათვის. აი ამ აღდგომას ჩვენ, როდესაც შევხვდებით მომზადებულნი, ჩვენი საზოგადოება მერე, ესე იგი, უფრო მომზადებული შეხვდება ღვთისმშობლის აი ამ წილხთომილობის დღეს, რომელიც 12 მაისს იქნება. ფაქტიურად ორი კვირის შემდეგ აღდგომიდან, თუ სამი კვირის შემდეგ. და ეს არის ძალიან დიდი მოვლენა და აი ამის სასოებაა საჭირო, რომ ღვთის გარეშე, სიყვარულის გარეშე ჩვენი პრობლემები არ დაიძლება პირიქით. მარტო თუ ვიქნებით, უფრო და უფრო დავსუსტებით და ჩვენ უნდა აღიაროთ, რომ დღეს ჩვენი თანაგზნობის უნარი შესუსტებულია. ჩვენ გვიჭირს ერთმანეთის სიმძიმის ტვირთვა და გვიჭირს იმიტომ, რომ ის ენერგია ღვთაებრივი, რომელიც ადამიანს ამის ძალას აძლევს, ჩვენ ვართ მას დაცილებული. აი ეს არის თავი და თავი. ადამიანი უნდა დაუბრუნდეს სიცოცხლის წყაროს. ნახეთ, რას ამბობს უფალი სახარებაში. რომელსაც წყუროდეს, მოვედი ჩემ და დასვემდი. მე ვარ წყარო სიცოცხლის. უფალი არის სიცოცხლე, რომელიც უხვად მოედინება. და ჩვენ უნდა ეს მივიღოთ, ეს სიცოცხლის წყარო, უნდა დავეწაფოს ამ სიცოცხლის წყაროს და ჩვენი ცხოვრება შეიცვლება, უკეთესი გახდება. ამას მოგვიწოდებს ღმერთი პატრიარქის პირით, ქართველნო ერთად ღვთისაკენ. აქ არ იგულისხმება მარტო ეთნიკური, ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ არსებობს ეთნიკური ნიშანი და არსებობს ეროვნული, ქვეყნის ნიშანი. ქვეყანა, ვინც ამ ქვეყანაში ცხოვრობს, ის საქართველოს შვილია. არაეთნიკური გაგებით, არამედ სულიერი გაგებით, ყველა არის ქართველი იმ გაგებით, რომ ის ამ ქვეყნის შვილია. ქვეყნის, დიახ, აი ქვეყნის შვილები უნდა გაერთიანდნენ. უნდა გაერთიანდნენ სიყვარულით. და მე ერთ რამეს ვიტყვი, რომ აი ეს უმცირესობები ხო არიან სხვადასხვა, თქვა, სხვაც რელიგიური, ეთნიკური უმცირესობები ხომ არიან. აი ისინი ამ ქვეყანაში ვერ იგზნობენ თავს კარგად, სანამ მართლმადიდებლური საზოგადოება, რომელიც უმრავლესობა არ გაძლიერდება და ის არ, ასე ვთქვათ, გადაჭრის პრობლემებს. ვინ უნდა გადაჭრას? უმრავლესობა უნდა გადაჭრას პრობლემები, რომელიც არის საზოგადოებაში. და მართლმადიდებლური საზოგადოება, რომელიც აღიარებს ღმერთს და რომელიც მონათლულია, როგორ შეძლებს, ესე იგი, თუ არ დაუბრუნდა უფალს? ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა და რაც კი სიხარული არის ყველაფერი ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიაში ნახე და არის ნამდვილად აქ და იმიტომაც ვართ ეს და უღრმეს მადლობას მოგახსენებთ მე უფე მობზანებისათვის და რა ვიცი იმ ადამიანებს, ვისაც კიდე რამე აბკოლებს, ალბათ რავი, საკუთარ თავში ჩაიხედო, მე უკვე დაინახავენ, უფრო რომ ვინ ვიღაცა რაღაცა სადღაც რო ცდება, მიხვდებიან, რომ თვითონაც მათ ადგილზე შეიძლება შენც დაიქნა. რა ჩვენ უბრალოდ ადვილი არის ჩვენ ციხეშორი დაყურება იმისა. არ უნდა განვიკითხოთ. არ უნდა განვიკითხოთ, ყველაზე მთავარი ეს არის. ძალიან დიდი მადლობა მობზანებისათვის, უღრმესი მადლობა და რა ვიცი, ვინც კიდე ამ საქმეს ხელ შეუშლის, კიდე რა ვიცი, ბოროტი და მტერი უნდა იყო ეკლესიის და საკუთარი თავის. იმასაც ღმერთმა უშველოს და გონზე მოიყვანოს. დიახ, აუცილებლად. უღრმესი მადლობა, მე სამწუხაროდ აი ეს 2 საათი ესე ამოიწურა. დაგვაცეთ კიდევ ერთხელ და გაიხარეთ და დიახ, აი გემშვიდობებით დაგიმულიმთ აუცილებლად იქით და კვირას აღამ საათის ნახევრისათვის მე გახდით გიორგი დარასელია, მეუფე დანიელი გახდა ჩვენი სტუმარი, მიტროპოლიტი, რომელიც არის ძალიან გვახარებს და აუცილებლად მოგიწვევთ 12 მაისისათვისაც, აი ამ დღესასწაულის წინ თუ დაგვდეთ პატრის აუცილებლად ამ ღვთისმშობლის აი დიდ დღესასწაულთან დაკავშირებით ვისაუბრებთ აუცილებლად ჩვენგან გაუშვებელი ეს არ დარჩება. შეგიძლიათ ფონდი ერთობა მოიწონოთ გემშვიდობებით და ყველა დედას, ვინც რა ვიცი, ზოგი შაოსანი დედები ხართ, რა ვიცი, ზოგიერთი მარტო დარჩით ან ასე შემდეგ, ყველას დედების დღეს კიდევ ერთხელ გილოცავთ და ბედნიერებას გისურვებთ და იცოდეთ, რომ ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. კარგად ზანდებოდეთ.